მოგესალმებით იოგას აკადემიაში. დღეს ჩვენი სტუმარი არის მამა გიორგი წეროძე. მოგესალმებით. როგორ ხართ? სალამი გიორგი, მადლობა მოწვევისთვის. კარგად ყოფნის ან ზოგადად როგორ ვარზე რთულია პასუხის გაცემა, ასე რომ. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო, თან მით უმეტესად დღეს ჩამოფრინდით და პირველი შეკითხვა, მინდოდა თქვენი სპეციალიზაციაზე მეკითხა, იმიტომ რომ ანუ ჩემთვისაც მართლაც ცოტა უცხო არის, ანუ მართლმადიდებელი, თქვათ, ეკლესიის სტრუქტურა და თქვენ თეორიულ მოღვაწეობასაც ეწევით, ხო? ხო, კარგია რომ ეს ნაწილი გამომიტანეთ ახლა და რომ ვთქვათ, შევცდები რომ ძალიან მოკლედ ან გასაგებად ისე ვთქვა, რომ პრინციპში არის რაღაცა ესე ვთქვათ, სამღვდელო მსახურება, რაღაცა სამღვდელო მსახურებისთვის რაღაცა თეორიული სამზადისი საჭიროა, ხო, რაღაც განათლების მიღება საჭიროა. თუმცა პრაქტიკული ნაწილი ისაა, რომ ეპისკოპოსი, ანუ აი სამღვდელოებაში ყველაზე რანგით ყველაზე მაღალი სასულიერო პირი, ეპისკოპოსი ერთმნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, მოგიწევს აი ამ სამღვდელო კრებულში, გამოგარჩევს როგორც სამღვდელოს. ქრისტიანული თემიდან, ქრისტიანულ თემში შენ რაღაც სამღვდელო მსახურებები დაგევალება. თეორიული ნაწილი უნდა გქონდეს რაღაცა და მე პრაქტიკული ისაა, რომ შენ ამ მსახურებაში მოგიწევენ. და ამ სამღვდელო მსახურებაში სულ პრინციპში რაღაცა თუნდაც ესე ვთქვათ, რომ სამი ხარისხია, სამი რაღაცა რანგი არის, რომ მსახური, დიაკონი, მღვდელი და ეპისკოპოსი. ეპისკოპია, ну, რაღაცა მეთვალყურე, აი, ეხოსკოპია ხო არის ხმე, ეს ზე მეთვალყურე, ხო? და დეკანოს, ანუ დეკასთან აქვს კავშირი? კი, აქვს კავშირი, ხო, რაღაცა ესე ვთქვათ, მე ვთქვი იმ დროს როგორ იყო მართლა ეს 10 მღვდელი, ეს უფროსი ვარ მართლა თუ არა და წინამძღოლი თუ არა, მაგრამ ეგ არის, რომ რაღაცა ესე ვთქვათ, რამდენიმე სასულიერო პირის, ესე ვთქვათ, რაღაცა მენტორი ან რაღაცა უპირატესი მათ შორის, ხო? ხო, 10, ხო? რაღაც სამხედრო ამბავს გას, ხო? რაღაც სერჟანტი, რაღაც 20 მეთაური, 10 მეთაური დაახლოებით რაღაც ეგეთი. თუმცა ამითი არაფერი არ იცვლება. მე ვრჩები მღვდლად. დიაკონი, მღვდელი, ეპისკოპოსი, ეს სულ სამღვდელო ხარისხები და სხვა ყველა ეს დეკანოზი, იღუმენი, არქიმანდრიტი, რაღაცა ორჯვრიანი დეკანოზი რაღაცები. ეს ყველაფერი აი მღვდლობის მსახურების ეს შუაში რო და თეოლოგიური ფორმალური განათლება ამ შემთხვევაში აუცილებელი არის. და ფორმალური განათლება იდეაში აუცილებელი უნდა იყოს, ხო, აუცილებელი ჩვენს რეალობაში არ ხდება ასე სამწუხაროდ და ის ფორმალური განათლებაც რომელსაც ვიღებთ გაცილებით სხვა სტანდარტებს მოითხოვს უეჭვად ერთმნიშვნელოვნად. მიუხედავად იმისა, რომ არაჩვეულებრივი პედაგოგი ასწავლიდა ან ასწავლის, ეს ის არ არის, რასაც ახლა დღეს შეიძლება მართლმადიდებლობა პასუხობდეს, ხო? და ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ასე არ ხდება ხოლმე და აი რაღაცა ზეპირსიტყვიერად რაღაც მონასტერში გაგონილი, ეპისკოპოსის მიერ დამოძღვრილი, მღვდელმა რაღაც მოუყვა და მე ეპისკოპოსმა ისევ გამოარჩა და გახდა მე ალბათ სხვა თვისებები არის მაშინ. მანდაც ხო, ეს ეთყობა ეს მოშურნეობა სავარაუდოდ, იმიტომ რომ ყველა პრინციპში ეს რელიგიური ამბები ისეთია, რომ გულწრფელობა თან ახლავს ხოლმე და არ ამგონია რომ ხე იქ რაღაცა ხშირად ამბობენ, ხო მე რაღაცები წარმოჩდება ძალიან ესე ვთქვათ არასახარბიელოდ და ისე, მაგრამ მე მგონი გულწრფელობა ყველას ახლავს ხოლმე, როცა მოდის ეს რელიგიური საკითხი თემა ისეთი, რომ ბევრი ადამიანი ამას უბრალოდ რაღაცა მონუსხულია სიახლით, ასეთი რეალობის, ესე ვთქვათ, ასეთ რეალობასთან შეხებით და ამჟღავნებს სურვილს, რომ ჩადგეს ამ სამსახურში და ეს მომეტებული სურვილი, ეს ვთქვათ, თავდადება, თავგანწირვა თუ რაღაცნაირად ერთგვარი არის ის თვისება, რომელიც ასევე საჭიროა იმისთვის, რომ ვიღაცა გამოირჩიონ. თუმცა არის, აი ახლა მე თქვენ ავტორი, რომელსაც ეძღვნება ერთი ჟურნალი, რომელიც გამოიცემა წლებია. ეს ჟურნალი არის ანუ ზღვარი მართლმადიდებლობა და თანამედროვეობა. ძალიან საინტერესო არის, დიდი მადლობა. დიახ, და ესე იგი, ეს ჟურნალი ეძღვნება ამ ავტორს, მართლმადიდებელ ავტორს ივანე ზიზიულას, რომელიც სხვადასხვა ესე კი არ გამორჩეს რაღაცნაირად დაავალდებულეს კიდევაც რომ გამختارიყო სასულიერო პირი, იმიტომ რომ 60 წლამდე იყო საერო პროფესორი და ეს რა პერიოდის მე-20 საუკუნეში ახლა 3 წელია რაც გარდაიცვალა და უდიდესი ქრისტიანი და ზოგადად
ასე ვთქვათ, ესეთი მართლმადიდებელი? კი, მართლმადიდებელი ეპისკოპოსი იყო, თუმცა 60 წლამდე როგორც გითხარით, საერო პირი იყო 56 წლამდე და მერე ესე ვთქვათ, ესე დაავალდებული იმდენად დიდი ფიგურა იყო, იმდენად დიდი ვარსკვლავი იყო, ასე ვთქვათ, ხო? ხო, ასევე საინტერესო არის რა, ესე იგი ქრისტიანობა რო განვიხილოთ როგორც რაღაცა გონების მდგომარეობა. აი ჩვენთვის მაგალითად იოგებისთვის, ვთქვათ, ან ბუდისტებისთვის, ან თვითონ გონების რაღაც მდგომარეობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა ჩვენ უბრალოდ საუბრობდით, რომ ვთქვათ, საქმეს როგორ მიუდგები, მაგალითად დამოკიდებულება ვახსენეთ, რომ ვთქვათ, მე რაღაცას ვაკეთებ და მოდი ვცადოთ. ესე იგი ეს განწყობილება არის, აი რაც თქვენ თქვით, რომ ვთქვათ პოდკასტზე რა. რომ მაგალითად ერთი მხარე არის, რომ რაც ადამიანზე არის დამოკიდებული ჩემზე და მეორე მხარე არის, რომ მე ანუ ღმერთს მივანდობ რაღაცას, ხო? ვთქვათ, შეიძლება ვიღაცა ფატალისტი იყოს და სხვანაირად უყურებდეს და აი ეგ მაინტერესებს, რომ თვითონ გონების მდგომარეობას, ან ვთქვათ, ქრისტიანობაში ან მართლმადიდებლობაში როგორი მნიშვნელობა აქვს, ანუ ეს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, ვთქვათ, აი. პრინციპში ამ გონების რაღაცა ცენტრალურმა კი არა და ხომ გადამწყვეტ პოზიციაზე დაყენების საქმე მართლმადიდებლობას დიდად ავნო. იმიტომ რომ მთელი ეს გნოსტიციზმი, მთელი ეს ვთქვათ ლოგოსის გარშემო ეს აგებული ღმერთზე წარმოდგენები თლად ზუსტი არ არის, ეს არ არის ის რაც ღმერთს უნდა საკუთარ თავზე თქვას. ღმერთი არ არის რაღაცა გონი, რაღაც უმაღლესი გონი ან რაღაცა უნივერსალური გონი ან ასე შემდეგ. არამედ ღმერთი არის პირველ რიგში სიცოცხლე. ამიტომ ეს გონების ცნობიერების რაღაცა მდგომარეობა არ არის იმდენად გამსაზღვრელი, თუ შეიძლება საზიანოც იყოს რაღაც თვალსაზრისით. ის რა საზიანო არ იქნება. აი ავნო რა გაგერას გულისხმობ. გულისხმობ იმას, რომ ეს აი თანამედროვე ფილოსოფიაც, მაგალითად თანამედროვე ფილოსოფია, მაგალითად პოსტმოდერნისტული ფილოსოფია ეწინააღმდეგება იმას, რაც ერთ შინაარს, დიდ თხრობას, სისტემურობას გულისხმობს. შინაარს, აი დადგენილ შინაარს. გაბატონებული თხრობა. ეხლა ამას წინებს დიდი ნარატივების წინააღმდეგ. და ამაში აბსოლუტურად იდეაში რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ თანხმობაშია მართლმადიდებლობა იდეაში. ხო, იდეაში თანხმობაშია, ხო. ესე იგი ბიბლიურ ღმერთზე წარმოდგენები იდეაში აბსოლუტურ თანხმობაშია. რომ ესე იგი ეს თვითი ეს რაღაცა თუნდაც ეს ტოტალობა რაღაცა თუნდაც ესე ვთქვათ მეტაფიზიკა თუნდაც ეს ეს ყველაფერი იწყება იქედან, როდესაც ესე ვთქვათ რაღაცა ადამიანებს ხო ჩვევიათ, რომ რაღაცა ხო რეგეთ გამოთქვა, რომ ნაბან წყალს ბავშვიც გადააყოლესო, ხო? აი ეს არაჩვეულებრივი მიგნება იოანე ღვთისმეტყველის, როცა მან შეეცადა, რომ ეს ბერძნული ელინისტური კულტურისთვის, ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ცნება, ლოგოსის ცნება, რაღაცნაირად გაეხადა ხიდი იმისთვის, რომ ბიბლიური ღმერთი, ხო, ებრაელი ერის მიერ მოტანილი ჭეშმარიტი ღმერთი გაეცნო მათთვის, არა, ეს იყო მართლა უნიკალური მიგნება, ხო, როდესაც აი როგორც მე პავლემან, ხო, როდესაც არეოპაგში მიდის და ეუბნება, რომ აი მე უცნობი ღმერთის ესა უცნობი ღმერთისთვის გაქვთ თქვენ აქ ადგილი და მე სწორედ იმ უცნობი ღმერთის საკადაგებდა და ეს ინტერესი აღძრავდა, ხო, ჩვენ მართლაც დაუთმეს მათ რაღაცა ძალიან გონივრული არის, ხო, რაღაცები ვიცით, რაღაცების გვწამს, მაგრამ შეიძლება რაღაცა იყოს, რაც ჯერ არ ვიცოდეთ და ამოდი იმ მისთვისაც დავტოვოთ სივრცე და ეს რომ ნახა პავლემ, რომ ესეთი სივრცე არის, პედესტალი არის, სადაც წერია რომ უცნობ ღმერთს და ეს თვითონ ბერძნული კულტურისთვისაც ძალიან ესეთი შესანიშნავი ამბავია რა, შესაძლებლობების დატოვება. და შენ ამ შესაძლებლობებს
იყენებ, ხვდები, აი, რაღაცა შეხვედრის ადგილი უფრო არის, რაზეც ახლა თქვენ კითხვა დამისვით, იქ უფრო იმას კი არ ელაპარაკე ღმერთი, არამედ რაღაცა მოვლენა რომ შეიქმნას, აი რაღაცა უნდა მოხდეს, აი ხდომილების ამბავია უფრო ქრისტიანობა. და ემართოს სავით გარედან ადამიანს მაგას. ხო მე ამაზე ახლა რაღაცა მტკიცებითად კი არ არამედ ვამბობ იმ აქცენტებზე, რომლებიც გასაუქმებელია და აქცენტებზე, რომლებიც გასაძლიერებელია. აქცენტი ლოგოსზე არის შესასუსტებელი უეჭვად, იმიტომ რომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ღმერთზე, ბიბლიურ ღმერთზე, ქრისტიანობაზე, იქ არა მარტო ლოგოზია საუბარი, არამედ ასევე ამ ლოგოსის როგორ არსებობაზე, არამედ ყოფიერების ტროპოსზე. როგორ არსებობს ეს ლოგოსი. ხო? იმიტომ რომ ეს როგორობა, არა, ეს რაგვარობა შეიძლება, ჩვენ ეს რაღაცნაირად ერთ-ერთ წიგნში ეს რელაციურობა, რასაც ახლა ვლაპარაკობ, თარგმნეთ როგორც თანაზიარება. ანუ რაღაცასთან ზიარი ყოფითი გაგებით. განაწილება. აი, მე ჯერ კიდე შევსწრები ვარ სოფელში იმას, რომ მაგალითად თაფლის გამოსახდელ აპარატს საზიაროდ ყიდულობდნენ, იმიტომ რომ ერთი ადამიანისთვის ის ძვირიც იყო და თან საჭიროც არ იყო, ის გჭირდება რაღაც სეზონში რამდენჯერმე და შეგიძლია რომ საზიარო იყოს, ანუ შენც მოიხმარ და სხვაც. ხო და ეს თანაზიარება რაღაცასთან თანაზიარად ჩნდება ეს ლოგოსი. ეს თანაზიარების აუცილებლობა რაღაცასთან, რაღაც გვარი, არა მარტო რაღაცასთან, არამედ რაღაც გვარი თანაზიარება, ანუ ეს ტროპოსი, ყოფიერების ტროპოსი, გვარობა არის გამსაზღვრელი იმისთვის, რომ შინაარსზე ვილაპარაკოთ. შინაარსი შიშველის სახით, ისევე როგორც პოსტმოდერნი ამბობს, სახიფათოა. ინტერპრეტაციის ისეთ საშუალებას იძლევა და მაგითო? რა? ანუ შინაარსი სახიფათო იმიტომ, რომ შიშველის შინაარსი თუ ის არ არის დამიწებული რაღაცა იდეას. ხო, ჯერტი ინტერპრეტაცია საბოლოო ჯამში გახდება საყოველთაო სავალდებულო აუცილებელი. და იქ სადაც საყოველთაო სავალდებულო აუცილებელი, იქ ერთი ნაბიჯია საკონცენტრაციო ბანაკებამდე და დოგმატიზმამდე. და ხო, და ისა გულაგებამდე და გულაგები რო არ ვთქვათ იდეოლოგიამდე. რასაც ზოგჯერ აქ ჩვენ ახლაც ვაწყდებით, რომ პარტიამ თქვა და შენ უნდა საყოველთაო ხდება, ტოტალური ხდება, ყველაფერში აღწევს გართმევს თავისუფლებას და ანუ თუ სწორად გავიგე, ესე იგი თუ ჩვენ შევეცდებით, რომ ღმერთი ან მაგალითად გავაიგივოთ რაღაც ან მდგომარეობასთან, რაღაცა ერთგვაროვანი სახე მივანიჭოთ ღმერთთან წვდომის ფორმას. ამით ჩვენ რაღაცნაირად თითქოს ღმერთსაც ვზღუდავთ. აბსოლუტურად. რაღაც თუ სწორად გავიგეთ. აბსოლუტურად. და ჩვენს იმ სახიფათო იმაში აღმოჩნდებით, რომ ღმერთი აღარ უტოვებთ ღმერთს, რომ მე სხვანაირად გამოვლინდეს. ეს არის მთელი დასავლური რა და ელინური, ესე ვთქვათ, ანტიკური ფილოსოფია. ღმერთი როგორც წყობრი, მშვენიერი, კოსმოსი, დემიურგი, ყველაფერი რაღაცა შემქმნელია, მომწესრიგებელია, სიბრძნეა, სილამაზეა. ჩვენ იქამდე ხო არ მივდივართ, რომ ანუ განუსაზღვრელობამდე. არ მივდივართ პირიქით, ჩვენ მივდივართ და კონკრეტებამდე ძალიან საინტერესო რაღაცაში, ხო, ძალიან საინტერესო რაღაცებამდე მიდის მე ეს ყველაფერი. ამ გაგებით ქრისტიანობამ და ესე იგი ხო რაღაცა ნეტარი ავგუსტინე რაღაც ყველას უყვარს ხო რაღაცა თომა აკვინელი რაღაცა ხო ლათინური ქრისტიანობა მოიხიბლა იმითი რომ ეს თითქოს პლატონი და არისტოტელეს ესე თქვა სქოლასტიზმის ხო ეს ყველაფერი თითქოს ერთ-ერთი თითქოს ძალიან წაადგებოდა ქრისტიანობას და აი გეგონება აი ამ სამოში გამოაწყეს ბიბლიური ღმერთი შეგვიძლია მანდ გავიყვანოთ ანსელმიც და დავიხოთ ხო ღმერთის არსებობის თქვა ონტოლოგიური მტკიცებულებები და ესეთი ხო კი ხო ალბათ შეიძლება მაგ პრიზმაში არ დამინახავს ეგა კი შეიძლება ალბათ კი ხო თავარი ისაა რომ მოკლედ ეს შინაარსამდე დაყვანა სილამაზემდე რაღაცა სათნოებებამდე წესრიგამდე დაყვანა ღმერთის რა თქმა უნდა მას აქცევს აი ამ მონისტურ რაღაცა სავალდებულო ერთი შინაარსის მატარებლად და ანგაგებით თავისუფლებისაგან დაცლილად, იმიტომ რომ მეთოდიც ალბათ საშიში იქნება თუ მეთოდიც მონისტური იქნება, ანუ არა მარტო თვითონ ღმერთის შინაარსი, არამედ ხო, მასთან მიახლების, მასთან კავშირის.
ხო? ამას გულისხმობ? კი, ასეა. ანუ ძალიან რთული, რთული გამოდის, იმიტომ რომ ნახეთ ის რაც აი მაგალითად დღეს ბაზარზე არის თქვა სულიერების სახით, თქვა აი მედიტაციები და ასე ის უფრო მარტივი რაღაცაა, რომ გეუბნები მიაღწია ამ მდგომარეობას და გადარჩები. კი. და მაგალითად ჩემი ინტერპრეტაცია იოგასი, ბუდიზმის და ასე შემდეგ მე ვაჩვენებ, რომ იქაც არის იმდენაირი განსხვავება, რომ ისიც არ არის რაღაც მონოლითური, მაგრამ ცდილობენ რომ რაღაც მონოლითურად აქციონ, რა თქვა უმაღლეს მდგომარეობაზე რაღაცა ჩამოაყალიბონ რაღაც დოგმასავით და აი ახლა მაგალითად ადამიანი რომელსაც უნდა თქვა სულიერი ზრდა და ასე შემდეგ შეიძლება რაღაცა მარტივი მეთოდებით მოიხიბლოს, ხო, თქვა მარტივი მედიტაციებით ან რაღაცეებით და თქვენი საუბრიდან საკმაოდ რთული რაღაც არის. შეიძლება სხვა რაღაცით ბალანსდება ეს სირთულე, თქვა, იმით რომ ალბათ სიწრფელით ან რაღაცით. კი, გეთანხმები, კი. ხო, აი ამაზე. ხო. მართლაც, როდესაც რაღაც ოდნავ შეაღებ რაღაც ამ კარს, საიდანაც სიცოცხლის სიო თუ რაღაც სიცოცხლის სხივი თვალს მოკრავ, მართლაც მე უკვე ნაკლებზე კმაყოფილი არ ახარ და ეს სირთულეები კომპენსირდება, რა თქმა უნდა, ამითი და როგორც სიამოვნების ახალი რაღაც პორცია, ისე აუცილებლად ეძებ კიდე შემდეგს და გინდა რომ კიდე უფრო მეტად, კიდე უფრო სრულად, კიდე უფრო დაჯერებულად, ესე ვთქვათ, ამ ყველაფერში მიიღო მონაწილეობა და ამით კომპენსირდება კი, იმიტომ რომ რაღაცეთ ხო, ახლა შეიძლება გვერდიდან თქვას, რომ სწორედ მაშინ ტყუდები, როცა გონია რომ არ ტყუდები, მაგრამ ხო, რაღაცნაირად გონია რომ არ ტყუდები და ზუსტად რაღაცა ჭეშმარიტებას სადღაც ახლოს ახარ, მოკლედ რა. ხო. კი, არის რთული, მაგრამ მეორეს მხრივ არც მოცემულობაა, რომელშიც ჩვენ ვარსებობთ, ისეთი ფაფუკი და ისეთი, ესე ვთქვათ, საამო და ისეთი უსაფრთხო, რომ აქედან ამოსასვლელად რაიმე ადვილი გზის იმედი შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ ჩვენი არსებობა ხედავ რომ არის დატვირთული წინააღმდეგობებით, ტკივილით, უსამართლობით, სიკვდილით, ხო? სიკვდილი როგორც აი საშინელება, რომელიც ყველაზე დიდი საშინელება, რომელიც ესე თავს ესე როგორც מחვილებით არის დაკიდებული შენს თავს და ამიტომ შენ ცდილობ რომ ყველა გზას მიმართო, იპოვო, უერთგულო, მithumetes თუ კი როგორც თქვით, კომპენსირდება ეს იმითი რომ ხო რაღაცა თითქოს რაღაც განიცდით, უგრძნობ თუ რაღაცნაირად კი ამას რაღაცნაირად ცხადად ანუ მართლმადიდებლობა ესე იგი არ კმაყოფილდება რაღაცა მდგომარეობით, რომ მე რაღაცა მივაღწიე რაღაც მდგომარეობას ან გონების სიმშვიდის ან რაღაცის და ჩავთვალო რომ ეს მდგომარეობა არის რაღაც საბოლოო მდგომარეობა. იდეაში არ იდეალში არ უნდა კმაყოფილდებოდეს. თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ და მეც ხაზგასმით დავამატებდი და ვიტყვიდი რომ ვრცელდება პოპულარული ან ესე ვთქვათ ხო, ან გვხვდება სულ სწორედ ისეთი სახის ქრისტიანობა, ისეთი სახის წარმოდგენა ღმერთზე, ისეთი სახის მართლმადიდებლობა, რომელშიც მთავარია რომ რაღაც ერთი სიმღერა მახსენდება, ხა არ მინდა ტექსტი განარაფელი, მაგრამ რომ რაღაცა თითქოს ახალი, როგორც ეს ავტორი ამბობს, ახალი ჯიშის ადამიანი უნდა გამოიყვანო და ყველაფერი კარგად იქნება, რომელიც რა ვიცი რაღაცა ესეთია. ებრძვის საკუთარ თავს, რაღაცებს ცდილობს რომ ესეთი გახდეს, გამოდის, არ გამოდის, აი ვიღაცას გამოუვიდა რაღაცა პურზე და წყალზე რაღაცები ეგეთები რა. ძალიან საინტერესოა. გავრცელებული ეგეთი ვარიანტია. მაგრამ ამითი აი როგორ მე არ მესმის უკვე შემთხვევაში ყველა გადის რაღაც სტადიებს. ისე მეც ისე არ ყოფილა რომ ეხა უცებ რაღაც უროდ ბევრი წელი გავიდა. რაც ჩემი ცნობიერი ცხოვრების ნახევარზე მეტი ეს თქვა აი რაღაც აქ აღმოჩნდი. აი ესეთ ამ ინტერესებში და
და რო ვაკვირდები, ყველაფერი ხო იწყებოდა ისე, რასაც ახლა ვუარყოფ და მიდის იქითკენ, რაც ახლა ძალიან მომწონს და რასაც ძალიან ვაქებ. აი თქვენზეც მინდოდა მეკითხა, რომ თქვენ როგორ დაინტერესდით, ანუ რა გზებით მიხვედით, რომ სხვა თქვენ საქმიანობასთან ცოტა ეს არის რა ქვია, მცირედი გადაკვეთა ქონდა ამ ყველაფერს მე დავიბადე სოხუმში, გავიზარდე და მე მგონი ეს ინდუისტური ლიტერატურა მაშინ რაღაცნაირად აღწევდა იქ მახსოვს ეს ფერადი წიგნები და მახსოვს რომ ქონდა კიდევაც და ინტერესდებოდი რაღაცნაირად ეს ხო იცით წიგნის მიმართ დამოკიდებულება ყველა ოჯახში ჩვენ ახსენეთ აქ ერთ ფილოსოფოს რომელიც ამბობდა რომ აი ჩვენი მშობლები ცდილობდნენ რომ რაც შეიძლება მეტი წიგნი ყოფილიყო სახში თითქოს ეს ავტომატურად მე თითქოს საერთოდ წიგნ შეუძლია თითქოს საერთოდ განათლება შეუძლია ხსნა ხო არ შეუძლია განათლებას სინამდვილეში ხსნა ხო და მოკლედ მქონდა მეც წიგნი და მახსოვს რომ კითხულობდი ინდუიზმზე რაღაცებს ეფერადი კარგი წიგნები იყო არაფერი ეს ძალიან ეპიზოდური იყო ძალიან ისეთი მოკლედ და სკოლაში და ჩემს გარშემო არავინ არ ყოფილა რელიგიური ეს არის ძალიან დიდი ხნისაა 72 წელს დავიბადე, ამიტომ ეს პერიოდი იყო, რომ საერთოდ რა ვიცი. პიონერია, კომკავშირი, რა ვიცი, მე ყველანაირი იდეოლოგია ერთმანეთს ებრძოდა პირველობისთვის და ცდილობდი რომ ყველგან რაღაც ყველაფერს შევხებოდი, ასე იყო. და მე მგონი მაინც ტექსტზე მუშაობა მან რაღაცა განსაკუთრებულ სულიერმა განცდებმა რაღაც ესე ვთქვა მე მგონი იყო ესეთი რაღაცა პასუხისმგებლობაზე რაღაცა იყო რაღაცა ისეთი რამე რაც დაკავშირებული იმასთან რომ აი დედამ ნდობა გამომიცხადა და მე ის ნდობა ჩავაფლავე და აი ამის განცდა აი ეს რომ უკიდურესი ნდობა იყო რა აი თავისუფლების ჩუქების ოდენა ნდობა იყო სადღაც უნდა წავსულიყავი მარტო ბევრგან მივიდიოდი მაგრამ აქ აბსოლუტურად დამოუკიდებლად უნდა წავსულიყავი მარტო და მამა იყო წინააღმდეგი და დედა თქვა რომ აი რაღაც საოჯახო ესე ვთქვათ კრებაზე რომ არა წავიდეს და წავედი და ეს ნდობა ჩავაფლავე გავაფუჭე რაღაცე მოკლედ რა და ის განცდა რომ გავუფუჭე დედას ეს ნდობა ამ განცდამ გამოიწვია რაღაც სტრესი გავიდა მე წლები ალბათ 1-2 წელი 3 იქ იყო ეს როდესაც მე რაღაც გავაფუჭე ეს განცდა იყო ძალიან მძაფრი მაგრამ დამოვიწყდა მე რა ეხლა რაღაც გაგრძელდა რაღაც ერთი საღამო თქვა ღამე ერთი საღამო და მე დამოვიწყდა და მე მგონია რომ აი იმ განცდამ არ ჩაიარო უკვალოდ და მე რაღაც პერიოდი დავიწყე ბიბლიის კითხვა უბრალოდ და მე ყველაფერი წავიდა ჩაულებრივად ასე ვთქვა უფრო ჩაულებრივად ვიდრე ან ისე ჩაულებრივად როგორც ეს ხდება ხოლმე რა რაღაცა ბიბლიის მოვიხიბლი ამით რაღაცა არავითარი არ მინდოდა არც ტელევიზორი არც საჭმელი არც სასმელი ეტყემალდა პუშჩა რა საკში რა საკმაოდ რა ვიცი 25 წლის ვიყავი 24 წლის 24 წლის ვიყავი დავამთავრე შევიცვალე ძალიან და ეს მომწონს რომ მართლა ისეთი იყო ეს ცვლილებები ჩემი რა რომ რაღაც გავხდი მაშინაც არ ვიცი ეს შემთხვევით ახლა ვაფიქსირებ რომ იყო ეს ურთიერთობა ურთიერთმიმართებები შევცვალე. მარტო მე კი არ შევცვალე, მიმართებები შევცვალე, მაგალითად დავიწყე 95 წელს გადასახადების გადახდა. ხო, გაზის, შუქის რაღაცეებს და ასე ვაგრძელებდი სულ. მე ჩემთველ მეუბნებოდა რომ ხო ვიცი რომ შეგიძლია რომ რაღაცეები გააჩერო და გააჩერე არავინ არ იხდის და მოდი ნუ გადავიხდი და თქვა გადავდიოდი აუცილებლად მიწისქვეშეთში, იმიტომ რომ სახიფათო იყო მაშინ მიწისქვეშ გადასვლა. ვცდილობდი რომ Windows-ი მეყიდა, რომ და რაღაცეები ეგეთ ხო. და მაგრას ანუ მოწყარი ანუ ყავდათ ანუ ისე რომ მეც მაგ სტანდარტული გზით წავედი თუმცა მე მგონი ეგ არ არის ის აუცილებელი გზა მართალი გითხრა არა მაგ დროს ეგრე არ იყო ძალიან დამოუკიდებლად დავიწყე მართლმადიდებლობა შეიძლება ეგრე რომ აუცილებელია ჩვენი უნდა მივიდეთ ჩვენ უნდა მივიდეთ დამოუკიდებელ არსებობებამდე და არ არის აუცილებელი რომ გაიაროს ხო ანუ ის რა აუცილებელი დიახ ნამდვილად არ არის. ჯობია, იმიტომ რომ ეს მოზღვართან მიწებება და მერე განქორწინება როგორი იქნება ყოველთვის კეთილი არა. მაშინ მინიმუმ ჭირდება ბიბლია, ხო? ან რაღაცა ისეთი ხო, რაღაცები ჭირდება, ხო, რა თქმა უნდა, საკაცობრიო გამოცდილება, რაღაც, ხო, რაღაცასთან კავშირი ჭირდება, რა თქმა უნდა. და თქვენ ანუ ისეთ სხვა არ უყურებთ, რომ დაუშვათ ბიბლიის გარეშეც მთლიანად სპონტანური ნავიგაციით, რომ ესეც შესაძლებელია. რატომ ხო, ალბათ კი, როგორ არა. ხო, ალბათ.
რატომაც არა ხო? იმიტომ რომ მე არ მახსოვს ახლა რომ ბიბლიამ უბრალოდ ესე იმოქმედა ერთხელ მე ეს მითხრა ერთმა ადამიანმა რომ რაღაც მითხრა რომ აი მენანებიო რა რომ მორწმუნე გახდიო რა ხო და მე ვთხარი აი გულწრფელად ეგრე იყო ხო და შენ ზე უბრალოდ ბიბლია მიმოქმედაო რა დიდმა ტექსტმა მიმოქმედაო და აი მაგან გადაგრიაო და მაშინ მეწყინა მაგრამ შეიძლება ეგ მართალი იყოს ასე რომ სხვადასხვაის აი მე თინეიჯერი რო ვიყავი აი ეგეთი პროტესტი გამიშთა იმიტომ რომ ისეთ გარემოში ვიყავი რომლებიც ამბობდნენ რომ აი მხოლოდ მართლმადიდებლობა არის ერთადერთი ხსნა და მე კითხვა მეჩნდებოდა რომ იესო ქრისტე თუ მოვიდა დაუშვათ ისრაელში 2000 წლის წინ დანარჩენი ერები, ანუ ამდენი საუკუნის განმავლობაში, სადაც სანამ შესაძლებლობა გაუჩნდათ, რომ ქრისტიანობას ეზიარონ, დაუშვათ აღმოსავლეთში იქნება თუ სადღაც, ანუ იმათი ბედი როგორ წარიმართება და თვითონ მართლმადიდებლური თვალსაზრისით, დაუშვათ ვიღაცა ჰინდუისტი არის და ასე შემდეგ. იმათი, ანუ ბედი, ანუ რა შეიძლება იყოს მართლმადიდებლური თვალსაზრისით. თუ ეს ამაზე ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ მართლმადიდებლური კუთხით. ხო, მე მგონი ამ გაგებით მართლმადიდებლური რაღაცა ძალიან ესეთი ძუნწი ხალხი გამოდის, რომ არავისთვის ცხონება არ ემეტებათ თავისიანებისთვისაც კი. მართლმადიდებლებში ეძებენ რომ ვინ არ აცხონო. ასე რომ ამ გაგებით შეიძლება არ გეწყინოთ, რომ სხვებისთვისაც რო არ რჩება, თუმცა ეს არ არის რა თქმა უნდა, ნამდვილი მართლმადიდებლური წარმოდგენა და რა თქმა უნდა ხსნა არის არა მარტო მთელი კაცობრიობისთვის, არამედ მთელი სამყაროსთვის. მთელი სამყარო არის, ასე ვთქვათ, ადამიანების და ჩვენს და აი გამოხსნის საქმეზე და აი ამ გამოხსნის საქმე უბრალოდ მე მგონი არაკორექტულად და უზუსტი გამოთქმა არის ხოლმე, რასაც იჩემებენ მე ბევრნი და მართლაც ესეთი არასწორი შთაბეჭდილებას ტოვებენ ადამიანებზე. შეიძლება რაზე ლაპარაკი რომ შეიძლება პრეტენზია ქონდეს იმაზე რომ მართლმადიდებლობა აღწერს ყველაზე ზუსტად და უტყუარად იმას რა არის ხსნა. ეს ხო ამბავია. დიახ, ეს საინტერესოა. ხო, ეს ამას იჩემებს ხო და შევეჭიბროთ არგუმენტები დავდოთ და ესე რა ქვია. საინტერესოა. და მე ეს რწმენა მაქვს, რომ დიახ, მე ჯერა რომ მართლმადიდებლობა უზუსტე ყველაზე თუ კი შესაძლებელია ამაზე საუბარი, ამ სივრცეში დარჩენა, აი ამაზე ეს შესაძლებელი არის, ხო, ეს ამის აღწერა. ხო, კი. ანუ ეს დოქტრინალურად თუ შეიძლება ასე მგონია რომ ძალიან გავს ისა რა ქვია თქვენი მსჯელობა ძალიან ახალგაზრდულია იმ გაგებით რომ ახალგაზრდა შვილი მყავს და იმასაც მსგავსი პრეტენზიები აქვს ქრისტიანობის და მართლმადიდებლობის მიმართ რომ ხო იმიტომ რომ ამბობს რომ მე ვარ თქვა რაღაც კონკრეტული სპეციალობის წარმომადგენელი მე ვიღებ წიგნს და ამ წიგნში რაც წერია ის უბრალოდ არის სხვა ენებზე მაგრამ არ არის სხვა ინტერპრეტაციები და შენ ამბობ ერთ რამეს ჩავრთავ ტელევიზორს იქ ვიღაცა იტყვის მეორეს, სადღაც სხვაგან გავიხედავ იქ საერთოდ მესამე მესმის და არის თქვენთვის წიგნი, სადაც შემილია რაღაცა ესეთი დოქტრინალური ამბები გავიგო. და მე მგონი, იცი რა რაღაცა მგონია რომ აი ეს ავტორი არის ის, ვინც ამბობს, ეს იონის იზილასი არის ის, ვინც ყველაზე მთავარს გამოკვეთს და იდეაში ასეთი ყველაზე მთავარი და ყველაზე ესეთი ჩონჩხი სწავლება ქრისტიანობისთვის მე მგონი ყოველთვის იყო და მართლაც საქმეს ინტერპრეტატორები აფუჭებდნენ, ვიდრე აკეთებდნენ და აი ძალიან სახელოვანი ინტერპრეტატორებიც რომლებიც ჩვენ მასწავლებლებად გვყავს. მე მგონი ახლა ვინც გარდაცვლილია ენაზე კბილებს ან ესე რა ქვია, იდაყვებს იჭამს რომ რა მათქმევინა გადაირიან ახევარი ქვეყანა ამ ჩემი ინტერპრეტაციითო შეიძლება ასეც იყოს საქმე ნამდვილად. იმიტომ რომ აი მართლაც მოიშალა ის თავარი ღერძი, რაც კაფიოს გახდიდა სათქმელს. თქვენი აზრით როდის უფრო მოიშალა? მე მგონი მალევე მოხდა ეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მაინც ადამიანების ხელში იყო და ამან რაღაცა ძალაუფლებასთან, რაღაცა ანუ რომის იმპერიაში გამოცხადებამდე მე იქნება აი პირველი ეკლესია აი 60 კილო პერიოდის შემდეგი პერიოდი და იქნებ მორჩა ხო ან მას შემდეგ უეჭვათ ხო ამაზე უფრო მეც ამბობენ და უფრო ესე რწმუნებით რაღაც ფორმაში რომ ამან გააფუჭა საქმე საყოველთაოდ მისი ეს ხო იმიტომ რომ აი მაგალითად ყველაზე უფრო სეკულარულ სულიერ პრაქტიკად, ანუ ეს არის პოპულარიზირებული არის ძენ ბუდიზმი. თითქოს აი ეს არის
ცხოვრების წესი, ადამიანს უბრალოდ შეუძლია მიყვეს, მაგრამ მე რო ისტორიას ვკითხულობ ძენ ბუდიზმის, ისიც პოლიტიზირებული იყო და სახელმწიფო მაგალითად იაპონიაში მე-12 საუკუნიდან იდეოლოგიის ნაწილი იყო და ხო ბუნებრივი არის რომ როდესაც ალბათ რელიგია ხდება გადაჯაჭვული რაღაც სახელმწიფო იდეოლოგიასთან რაღაცა ფორმას იცვლის და შემდგომ ალბათ უწევთ კიდეც სასულიერო პირებს რაღაცა დათმობაზე და კომპრომისებზე წასვლა შეიძლება საეკლესიო კრებებიც ითვალისწინებდნენ იმ რაღაც პოლიტიკურ ვითარებებს. კი, ასე იყო ნამდვილად და ისეთი პერიოდიც ახსოვს მართლმადიდებლურ ეკლესიას, როდესაც რამდენიმე ადამიანიღა იცავდა, ასე ვთქვათ, რაღაცა პრინციპულ და მართებულ პოზიციებს და მათ შორის ერთ-ერთი არის ის, ვისაც ჩემ ფავორიტმა ავტორმა მიუძღვნა მთელი თავისი ასევე მოღვაწეობა, მაქსიმე აღმსარებელი იყო ასეთი, ასე ვთქვათ, სასულიერო პირი მოღვაწე, რომელიც მარტო იყო ფაქტობრივად დარჩენილი, ქონდა რამ კიდე ერთ ეპისკოპოსთან მიმოწერა და ის 2-3 ადამიანი იყო, ვინც სხვა ყველაფერს კი ძალიან დიდი მონდომებით აფუჭებდნენ იმპერატორები, ქრისტიანი იმპერატორები, სხვა სასულიერო პირები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ წინა პოდკასტში მათეს სარალიშვილთან ვისაუბრეთ და მე მას ვკითხე რწმენაზე, ანუ ქრისტიანობაში და ну რა თქმა უნდა, როგორც მან აღწერა, ეს არნიშნავს ბრმარ რწმენას, რომ ძველ აღთქმასთან დააკავშირა. რწმენა როგორც რაღაც ერთგვარი აღთქმა. ანუ თქვენ როგორ განმართავთ ანუ რწმენას და რწმენის როლს? იმიტომ რომ ესეც არის ხოლმე ერთ-ერთი არგუმენტი, რომ ადამიანს არ შეუძლია იმის დაჯერება, რაც არ უნახავს და ასე შემდეგ და თითქოს ქრისტიანობა აქეთკენ მოუწოდებს და ეს რამდენად ასე არის, რომ ქრისტიანობა მოუწოდებს, რომ ისეთი რაღაცა დაიჯეროს, რისი არგუმენტებიც მას არ აქვს. როგორ მინდა ვისარგებლო იმ პრივილეგიით, რომელიც აქვთ ხოლმე ძალიან სახელოვან ადამიანებს, იმიტომ რომ ერთხელ ვიყავი ერთი მწერლის რაღაც ესე ვთქვათ შეხვედრაზე, მწერალთან შეხვედრაზე, ძალიან სახელოვან მწერალთან, უელბეკთან, მიშელ უელბეკი იყო აქ ჩამოსული და რუსთაველის თეატრში იყო შეხვედრა, რაღაც წერილები, შეკითხვები რო წამოვიდა, ხოლმე პირველი შეკითხვა ჩემი შეკითხვა იქა და ერთ-ერთი პირველი ხო და არა მარტო ჩემ შეკითხვაზე, ყველა დანარჩენ შეკითხვაზეც იღებდა პაუზას, იმიტომ რომ ფიქრობდა და ცდილობდა რომ დაელაგებია აზრები და ეთქვა, გაიაზრებია, იმიტომ რომ რაღაცა ახალი შეიძლება უცნობი შეკითხვა არ არის, მაგრამ აი რომ ხო ვთქვით რომ რაღაცა მოვლენას აქვს გადაწყვეტი მნიშვნელობა და მინდა რომ მოვლენა იყოს, ხო და ამისთვის მჭირდება რაღაცა დრო, მჭირდება პაუზა და ჩვენში არც ამის თითქოს უფლებას ვერ პოულობ ჩემ თავში, რომ ავიღო ეს პაუზა და ისე კი პასუხო და ასე კი მიჭირს, რომ თან ვილაპარაკო, თან ვიფიქრო. ხო და არა და მნიშვნელოვანი ამბავია ეგა, რომ რისი რა არის ეს რწმენა, როდის დაკარგა ადამიანმა რწმენა. იქნება ეს ყველაფერი იწყება იქნება ეს ყველაფერი ძალიან გვაკლია და იქნება ეს ყველაფერი იწყება იქიდან, როდესაც პირველი შეხვედრა იყო ღმერთსა და ადამიანის და რაღაც არ გაყვა ნდობაში, პირველი ადამიანი ღმერთს არ გაყვა ბოლომდე, არ ენდო, იმ რაღაც ხო არ მიენდო, არ ირწმუნა, აი ხო და იქ იმ შემთხვევაში არ ქონდა პრინციპში მას აი რაღაცა დაუჯერებ ისე რო ვერ ხედავდა, ხო ბოლოს ვერ ხედავდა, მაგრამ აი მე და შენ ვართ სულ და ამიტომ ესე თქვათ როგორ აღთქმაც მოქმედებდა რაღაც ხალხს. აი სულ მე ვამბობ სულ ისე რა ქვია, იმას რა ქვია, რო წარმოვიდგინოთ ედემის ბაღი და რაღაცა ადამიანის და ღმერთის და მანდაც დაუშვი მე, ანუ ის რომ იმ წესები რაც გააცნო დაუშვათ ღმერთმა, ესეც აღთქმაც წარმოვიდგინე რაღაც თვალსაჩინო. ხო, ეს წესები უფრო გამიადვილდებოდა რა იცით, რომ ამ წესების ინტერპრეტაცია როგორი არის, გავრცელებული წაკითხვა. აი, აბსოლუტურად გავრცელებული წაკითხვაა, რომ ეს იყო რაღაცა
აკრძალვა და ეს იყო სასჯელი. და ტექსტი არ იძლევა ასე წაკითხვის საშუალებას და ამ გაგებით ისევ პოსტმოდერნი ფილოსოფოსები რო დავიხმაროთ, რომლებიც ძალიან ბევრს ლაპარაკობდნენ დეკონსტრუქციაზე, რაღაცა ჰერმენევტიკული რაღაც მიმართულება არის, ხო, რაღაცა რა. აი თითქოს აი ენის ტყვეობაზე, ხო, რაღაცა და სასჯელია რაღაცა, აუკრძალა რაღაცა. აი ტყვეობაში აი წაიგეთ და გკარნახობს თითქოს ენა რო სასჯელი. სნებლეში ტექსტ როცა კითხულობ, ესეთი თუ მოახდენ ამ ტექსტის ხელახლა წაკითხვას, აღმოჩნდა რომ გეუბნება რომ აკეთე, რაღაცები აკეთე. კეთებისკენ მოწოდება. სულ ასე აი ტექსტი ამას გეუბნება რომ რაღაცები კი გავრცელებული რაც უსწავლებიათ და რაც კიდე არის რაც მე მინდა დავამატო რომ უსწავლებიათ და ეგ თუმცა ამას ყურადღებას არ ვაქცევთ უსწავლებიათ რომ დაიცავი და აღორძინე, ხო? ანუ იმოქმედე, ბაღში იმოქმედე. და მე ჭამე, ყველა ხის ნაყოფი ჭამე, ყველა ხის ნაყოფის გემო გამოიყენე. და ეს არა და აი ეს ნაყოფი ჯერ არა, მაგრამ ყველა ჭამე და გამოიყენე. ხო და აი შეკითხვა შეიძლება ესეთი მარტივი და მე მიადვილდება ხოლმე ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ თუ კი ვიცით რომ ორი ხე ვიცით და რაღაცა სანდროს რო პირველ კლასში იღებდნენ სკოლაში გამოსცადეს და ანუ პირველ კლასელის ლოგიკა არის რომ ეს მისცეს ჩამონათვალი საგნების ფურცელზე იყო თქვათ რაღაცა მანქანა, რაღაცა ტრაქტორი, რაღაცა თვითმფრინავი და რაღაცა კომბოსტო და უთხრეს რომ რომელი სურათში, აი თანმიმდევრობაში რომელი სურათია ზედმეტი, ესე ვთქვათ, ხო? ნუ კაცო. ხო და თუ ვიცით რომ იყო რაღაცა სიკეთისა და ბოროტების შეცნობის ხე. სიკეთისა და ბოროტების შეცნობა და სიცოცხლის ხე ვიცით, რომლისკენაც შემდეგ რომლის გამოც აი ახლა მეორე საკითხს მოდგებით რომ კი არ დასაჯა, არამედ ესეთი ჭობა არის, რომ ახლა იქაც არ მივიდეს და ისიც არ გააფუჭოს, მოდი გამოვიყვანოთ. დასჯარი თუ პრევენცია. ტექსტი გეუბნება არსად არ წერია რომ დავსაჯოთ. გეუბნება რომ ახლა ისიც არ გააფუჭოს, მოდი მესამე თავის 22 მუხლი. ნუ მოკლედ ტექსტი გეუბნება რომ ესეთია დაცვა არ სასჯელი არა. და უბრალოდ ჩემი ამბავი ის არის რომ თუ ვიცით ორი ხერთი რაღაცა შეცნობის, რაღაცის გაგების, მეორე სიცოცხლის ხე იყო, გააგრძელეთ რიგი. გააგრძელეთ სხვა ხეები იქნებოდა, ხო? უსაძღვრად ძალიან საინტერესო ხეები იქნება, არ იქნებოდა ატამი და რაღაცა ყურძენი, ლეღვი და რაღაცა, ხო? იქნებოდა რაღაცა ასე ინტუიციის გაძლიერების, თუნდაც იგივე რწმენის, რაღაცა ნდობის, რაღაცა წარმოსახვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი იყო ადამიანისთვის, რომ საბოლოო თავისი მდგომარეობა იქ სადაც მიყავს ღმერთს, ეს ნდობა, რწმენა, ეს არის ჩემთვის ეს ნდობა, რაც ა ブラ ამსა და ღმერთს შორის ხდება მერე, რაც ვერ მოხდა თქო ადამიანსა და ღმერთს შორის. რწმენა სადღაც აი ამის გარეშე ჩემთვის არ არის რაღაცა და ეს ინტერპრეტაცია, ანუ ჰეგელსაც აქვს ეგეთი, მე მგონი მესამე თავის 21-ში არის ეგეთი რაღაცა, რომ იმას შემდეგ რაც ადამიანი იგემებს აკრძალულ ნახვას. აჰა, გახდა ადამიანი ერთი ჩვენთაგანი შემცნობელი სიკეთისა და ბოროტისა არ გაიწოდოს ეხლა ხელი და არ მოწყვიტოს სიცოცხლის ხის ნაყოფიო. ეგ გამოდის რომ რაღაცნაირად პირიქით ამით ადამი გახდა ის პროექტის განხორციელება, რაც ჩანაფიქრი იყო, იმიტომ რომ ის ხო უნდა ყოფილიყო შემცნობი, არა? ხო, აი ისე ვრჩებით გონების რაღაცა ხო, ცნობიერების, რაღაცა ეთიკის ფარგლებში, ხო, სიკეთე და ბოროტება დავადგინო და მორჩა ყველაფერი კარგად იქნება. არა, ასე არ არის. ჩვენ მოსული ვართ სიკვდილიდან. აი, არა, რო არ ვახსენოთ, მოდი ვთქვათ, რომ ჩვენ სიკვდილიდან ვართ მოსული. ესე იგი, ჩვენი პროექტის დასასრული იქნება სიცოცხლეში მოჭიდება. სიცოცხლეზე მოჭიდება. სიცოცხლეში დარჩენა არის ჩვენი პროექტის ბოლო ფაზა. და არა სიკეთისა და ბოროტების დადგენა. და ჩვენგანი, ანუ ამას ღმერთი ამბობს მრავლობითში, რომ ჩვენგანი ხო, ამაზე არის ბჭობა, ნუ ჩვენ ვსწავლობთ, რომ აი სამების პირი, აი სამპიროვანი ღმერთი აქვს, სწორედ თავს იჩენს, თუმცა სხვა ინტერპრეტაცია რა. ეს არ არის თალსაღად ან კარგი ან ცუდი მოვლენა, რომ ეს რომ ღმერთი გახდა შემცნობი სიკეთის და ბოროტების. ადამი გახდა სიკეთისა, ხო. ამის გარეშე შეიძლება რომ ღმერთისნაირი ყოფილიყო? ესე იგი ეხლა ვისარგებლებ იმ პრივილეგიებით, არა იმ გაგებით რომ რთულია. აი იმ გაგებით რომ ჩემ ხას მიუერთო, ესე თქვა. ჩვენ თავისუფალი ფორმატი გვაქვს, ანუ როგორც
თან მონტაჟიც იქნება ხო თუ ძალიან გამიგრძელდა ეს პაუზა მონტაჟითაც პრობლემა არ არის ანუ პაუზა მსმენელისთვის შეიძლება უფრო საჭირო იყოს ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ ხანდახან ვცდილობთ რომ ძალიან მოვასწროთ მაგრამ ამით პირიქით ვაჩქარებთ აი ის უბრალოდ ისე შტამბეჭდავი იყო რაც მოვყევი რა კიდევ ერთხელ ვიტყვი ის ველბეკი იცი რა მხოლოდ პაუზას იღებდა რომ ამ პაუზის განმავლობაში დიდს ალბათ 3 წუთს ძალიან ბევრია როდესაც დარბაზის სავსე რაღაც და ამ პაუზაში მე მაგალითად აი ვივსებოდი აი ჩემს მიმართ პატივისცემის განცდით რომ მას აქვს ძალიან დიდი პატივისცემა იმის მიმართ რაც მე მას მივწერე რაც მე მას როგორც შეკითხვა ისე გაუგზავნე და ვფიქრობდი და მე სიყვარულით ვივსებოდი მის მიმართ მე მის მიმართაც პატივისცემით ვივსებოდი გრძნობდი მის პატივისცემას იმიტომ რომ ეს არ იყო რომ ეს რა ქვია წავალ ახლა ეს იყო ფიქრი მიძღვნა რა მთლიანად რაღაცა ხო ეს კაც როგორც მოაზროვნე მოგწონს შენ და ამ სააზროვნო უნარს ახლა ღლის შენთვის ანუ ძალიან პატივს გცემს ეგ ძალიან გჭირდება ხო და აიმიტომ მართლაც გეთანხმებით იმაში რომ მე მჭირდებოდა ის პაუზა არ მიქმნიდა მე უხარხულობას მე მასაზრდოებდა მაშინ ის პაუზა ხო და ამ შემთხვევაში უბრალოდ არაფერი ისეთი განა კი არ მერთულება უბრალოდ ვიცი რომ არ მიიღებენ ეს რთული მისაღებია ეს პასუხი იმიტომ რომ მაინც ეს თქვა აი იმ თავარ ხას ძალდატანებით იმ თავარ ხას ვუერთებ აი ღმერთის აი ეს თქვა იმ სიტყვებსაც რომ აი გახდა შემცნობელი სიკეთისა და ბოროტისა და მაშინ შეიძლება ბრჭყილებში ჩემი ინტერპრეტაცია იქნებოდა რომ ბრჭყილებში ჩავწერო რომ ეს არაფერი არ არის ეს უნარი ხო და მას გონია რომ ბევრი რამეა და მან არ იცის რომ ჯერ ეს არაფერი არ არის რა დაახლოებით ეგრე ვიტყოდი და ახლა წავა და ახლა გონია რომ ყველაფერი იცის სიცოცხლეზე და აიღებს სიცოცხლის ხის ნაყოფს და იქნება მცდარი იმიტომ რომ სიკეთის და ბოროტების დადგენა ამითი ერთობოდნენ ბერძნები მაშინ ჩვენ ჭირდება სხვა რამ იქ ხო არ უნდა დავუბრუნდეთ რითაც დავიწყეთ რომ ანუ ნდობა ამ შემთხვევაში ღმერთის მიმართ რომ შეიძლება მე ვერ გადავწყვიტო რა არის თქვა აბსოლუტურად სიკეთე მე ჩემი რაღაცა მცირე შესაძლებლობით საზღვრავ თქვა ყოველდღიურობაში რა იქნება კარგი ჩემთვის ჩემი ოჯახისთვის და ასე შემდეგ ქვეყნისთვის და ასე შემდეგ მაგრამ საბოლოო მინდობა ანუ ღმერთზე რომ რა არის აი ეგ მდგომარეობა ეგ ესე იგი სიკეთის და ბოროტების დადგენა სწორედ აი მიმართების გარეშე ჩემთან კავშირის ან რა ხო რაღაცა იმიტომ რომ როგორც თქვით ბიბლიური ღმერთს შემოყავს ესე იგი ის არის ჭეშმარიტება და ის აცხადებს ნამდვილ ყოფიერებას სიცოცხლის ნამდვილ სურათს გიხატავს როგორი არსებობის ნამდვილი სტრუქტურა ეს პრეტენზია აქვს არც მეტი არც ნაკლები ის სიცოცხლეზე ყოფიერებაზე საუბრობს პირველ რიგში და უპირატესად ამაზე საუბრობს იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ეს საყრდენი არა გვაქვს არარასაგან მოსულ ქმნილებას ჯერ საფუძველი სჭირდება რომ იყოს და სწორედ ეს საფუძველი არა და ამ საფუძველზე ამ ყოფიერებაზე კაცობრიობაში არის მსჯელობა და დაწინაურებულია ესე ვთქვათ ეს ანტიკური საბერძნეთში გავრცელებული წარმოდგენები იმაზე როგორი სახის არის ყოფიერება და იქ ის აღიქმება და განმარტებულია როგორც შინაარსები, როგორც რაღაცა ბუნება, როგორც არსი, როგორც რაღაც სუბსტანცია, ხო? რაღაცაზე დამდგარი, რაღაც შინაარსზე დამდგარი. და ამ დროს სწორედ ქრისტიანობა როდესაც ესე ვთქვათ ღმერთზე იწყებს უფრო დეტალურ და ფართო მსჯელობას და აი ამასთან შედის კამაჩი და ეუბნება რომ არა ყოფიერება სუბსტანციონალისტური არ არის არამედ მიმართებითი ხასიათისაა მიმართებითობა ყოფიერებისთვის ძირითადი ამბავია ანუ სამებაც ხო მიმართებითობა არის ხო აბსოლუტურად ზუსტად მაგედან ალბათ ხო აბსოლუტურად ზუსტად ხვდებით დიახ იმიტომ რომ აქედან ამოდის აბა სხვა მსჯელობას არც იქნებოდა ხო ბიბლიური და ქრისტიანული ხო იმიტომ რომ ქრისტიანობამ გაიგო ღმერთის სამების შესახებ ქრისტესგან გავიგე და იქ ხედავთ რომ თავად ღმერთიც არის მამა
უკვე მიმართებითი ხასიათი აქვს. მამობს, სულ სხვაგვარად არ არსებობს ღმერთი. არიან მამა, ვამბობთ მამაა, ხო? და ძეობაა. აქ არ არის რაღაც ანუ ყველა ვარიანტში რაღაც მიმართება არსებობს, ხო, რაღაც აზრისი აქვს. არა მარტო ყველა ვარიანტში, არამედ პირველ რიგში, ანუ მიმართებითობა არის ონტოლოგიური, არსებითი არა ბუნების და სუბსტანციის თვალსაზრისით, არამედ მნიშვნელობის თვალსაზრისით, ხო? მნიშვნელოვანი ამბავია. ანუ ონტოლოგიური გამსაზღვრელი ამბავია, ჩაშენებული ამბავია, ისე როგორც თავისუფლება. აი ეს პიროვნულობა, ეს უნიკალურობა, თავისუფლება, მიმართებითობა, ეს სამი რამე, ხო? და მაგითომ ხო არ არის ცოტა ასე ვთქვათ ზიანის მომტანის ფიქსირებული მდგომარეობები, რომელიც დიახ, იმიტომ რომ ტყუილია უბრალოდ, დიახ. ხო, აი წარმოიდგინეთ რომ მე რაღაც მდგომარეობაში რო ვარ, აქ ამ როლში ვარ და ამ მდგომარეობაში ვარ და სხვა სიტუაციას სულ სხვა მდგომარეობა შეესაბამება გონების და არ არსებობს ან ვერ არსებობს რაღაც ერთი უნივერსალური გონების მდგომარეობა, რომელიც იქნებოდა, ხო? ანუ იმიტომ რომ ეს გულისხმობს უფრო დინამიზმს და არა მარტო ხო გულისხმობს ესე რაღაც ერთი ფილმი ჩამრჩა ისე ძალიან ძმები ტავიანების ცეზარი უნდა მოკვდეს. ჩემი საყვარელი რეჟისორები არიან ესენი, ხო? ხო, მე ესე ხა ქაოსი თუ გაქვთ ნანახი? არა, მაგ და ახლა კი ვაბრეხობას დიდ სახელებს და გვარებს. ხო, მაგრამ ნუ უბრალოდ რაღაც კარგი რაღაცებს მარგალიტები შემხვდა, მაგრამ ზოგჯერ მგონია რომ როცა მარგალიტებს ახსენებ, რაღაცა გეგონება შლეიფიც, აი რაღაცა ისიც უნდა შეუქმნა მგონია ესე რა, გარშემო ცოდნის და უფრო მეტი ის ვთქვათ გაგებისა. ხო და იქ არის იმ ცეზარი, ხო გახსოვთ იქ პატიმრები თამაშობენ და ალბათ სპექტაკლშიც ესე აქვს შექსპირის, რომ ისე რა ქვია, ორი გმირი ეს ვთქვათ ერთმანეთს ესაუბრება და ეუბნება რომ შენ თვალებში ვეღარ ხედავ რა იგივე სიყვარულს, იგივე პატივისცემას, იგივე დაინტერესებას ჩემს მიმართ და ხო არ გაქრა ჩვენ შორის ესაო რა ქვია, მეგობრობა ხო არ დაიკარგაო რა, იმიტომ რომ ეს ესე ვთქვათ ეს მათი შეთქმულება თითოეულ მათგანშიც იწვევს მე ხო ეჭვებს რომ ხო არ მღალატობენ ან რაღაცა და ხო და მოკლედ აი ღმერთთან მიმართებაში ეს მუდმივად არის თქვა ეს თვალებში ესეთი რაღაცნაირად ხშირად თქვა ესეთი სისავსით ცქერა რა მიმართებითობაზე ახსენდება ეგ რა ხო ანუ მიმართებითობა რომელიც არასდროს არ ნელდება, არასდროს არ ეს თქვა არ ბადებს აი ნაკლებობის მოკლებულობის განცდას რა. და ანუ ცოცხალი პროცესია, ანუ დაუდგრომელი რაღაცნაირად ესეთი, ამიტომ თუ ისევ რაღაც მდგომარეობაზე ვისაუბრებთ, ეს არის მდგომარეობა, რომელიც არ გულისხმობს რაღაც ერთ მდგომარეობას. კი. უფრო პროცესს. კი. ამ გაგებითაც აი რომ პოსტმოდერნული ფილოსოფია რო ვახსენე, სწორედ მანდაც ეს რაღაც დიდი ავტორები არის დელიოზი, გვატარი რაღაცა რო იწყებენ, აი პირველ ორ გვერდს წაკითხა, მეტი აღარ გინდა გეუბნები, ჩემები, იმიტომ რომ ყველაფერი დინებადი მომწონს, რაც მიედინება მომწონს, რაც გაჩერდება, მაგარ მარტო მას ვერ დუგლებ. იმიტომ როგორც კი გაჩერდება, ხო, ისინი ესე თქვა ძალაუფლების ან ძალადობის პრიზმაში და სხვა პრიზმაში, ხო, რაღაცა იდენტობის, რაღაცა სუბიექტურობის პრიზმაში ხედავენ ამას და მაგაში უკვე ვცილდებით ჩვენ ერთმანეთს, რა თქმა უნდა, მაგრამ და აი თუნდაც ესეც რო შევხედოთ, რომ მაგალითად კონტექსტებიც ხო მუდმივად იცვლება და თქვათ მე ვარ მართლმადიდებელი და ესე იგი ჩემი განწყობილება ასევე ახალი კონტექსტების მიხედვით თითქოს რაღაც ახალ რაღაცებს ვკარნახობს, ხო? ის რაც შეიძლება არ იყოს საერთოდ დაწერილი. ანუ რა მდგომარეობაში უნდა ვიყო, ან რა ასე ვთქვათ საზრისი უნდა მქონდეს, ეს რადგან მუდმივი ქმნადობის პროცესი არის, შეიძლება ყოველმა ახალმა აწყომ რაღაც ახალი ის მოიტანოს, ხო? მით უმეტეს რომელი ერთი ვთქვა, ყველაფერი თავზე უცებ მოდის და უამრავი გაირჩი. მით უმეტეს როდესაც შენი მთავარი ციკლი გეუბნება და შენი მთავარი ავტორი გეუბნება რომ მე ვარ გზა ვარ. გზის დასასრული კი არა, გზა ვარ. ეს ერთი, მეორე რომ შენ თავად ხედავ რომ როგორ თქვით რაღაც ძალიან კარგი სიტყვა თქვით რომ ეს დაბლოებული ვერსია არა ვართ რა.
რაღაცა აკლიან ვერსიას, ხო? არ შეიძლება რომ ქმნადობის, ხო? არ მანამდე თქვით რაღაც კარგი, რომ პროცესი ხო მგონი, ხო? რაღაცა პროცესში ვართ, ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ეს საბოლოო სურათი იყოს ადამიანი ტკივილით, ადამიანი წინააღმდეგობებით, ადამიანი სიბერით, უძლურებით, შიშებით და სიკვდილით საბოლოო ჯამში და ამიტომ რაღაცა უნდა გაიარო, რაღაცა უნდა სხვაგვარად სრულდებოდეს, ასე დასრულებულს არ შეიძლება რომ შეეგუო. ამიტომ ეს ვთქვათ რომელი ერთი არ გკარნახობს, აი რაც 2 თუ 3 რამე, რაც თქვით, იმისკენ რომ ახალი და სანდო კარგი დასაყრდენსთან მიხვიდე. და მე აღმოაჩინე თურმე იმ კარგთან და სანდოსთან რომ მიხვიდე, ის თავად არის ასევე მოძრაობა და ურთიერთობა, ხო, როგორც ეს ზუსტად შენიშნა, რომ სამების პირები, ხო, მუდმივ, აი ეს რაღაცა ყოფიერება არის რაღაცა ესეთი ექსტატიური და ესეთი რაღაცა პიროვნული, ხო, ჰიპოსტასური. შენი სახელით ლაპარაკობ და ხო, სპონტანობას მართლაც ანუ გზა ახსენეთ, როგორც გზა, სიცოცხლე და ჭეშმარიტ, ხო, სიცოცხლე დინამიკა არის და ხო, ასევე მაგალითად გადაგების შემთხვევაში, როდესაც აგზავნის თუ სწორად მახსოვს, არ აძლევს რაღაც დაზეპირებულ ტექსტს. ხო, კი. და ანუ ესეც რაღაც იმ მომენტში უნდა შეიგრძნონ რაღაცნაირად, ხო, ესეთი თუ სწორად მახსოვს. ხო, არის, ისაუბრებს თქვენში. მანდა შეიძლება ვიღაც ეს თქვათ ესე ჩაეჭიდოს რაღაცებს და რაღაც ესე ხო, გეუბნება რომ სადაც შეხვალთ უთხარით რომ შვიდობა თქვენ და რაღაცა. ხო, მაგრამ მინდა უკადაგეთ ხო, მე რაღაც პროცესი რაღაცა იწყება რაღაცით, რაღაცა სულიერი ანესთეზიის მაგვარია და მე იწყება, მაგრამ მე დიახ აბსოლუტურად თავისუფალი ქმედებებისთვის სივრცე იხსნება, უტოვებს თავის ხო? კი, ზუსტად. თქვენ კიდე ახსენეთ, ანუ განათლების თემა და ანუ განათლება და ცხონება. ეს ერთი მხრივ ადამიანი მაინც რელიგიას ეზიარება სიტყვიერებით, ხო? ანუ ჩვენ რო არ ვასწავლოთ ბავშვს, თქვათ, ენა, ანუ უბრალოდ ან რაღაც ნიშნობრივი აზროვნება ვერ გადავცემთ ალბათ, ხო? ან ჩვენ არ ვიცით მე რა იქნება და რა მოხდება, ხო? და ესე იგი რაღაცა დოზით გამოდის, რომ განათლება ან მინიმალური საჭირო არის იმისთვის, რომ ადამიანმა რაღაც იპოვოს რაღაც სულიერი საწყისი, თუ აი ამაზე როგორ შეიძლება იმსჯელოთ. ეგ კითხვა თავშიც პრინციპში იყო დასმული და კარგად ვერ თქვით, რომ მე მგონი რომ მაინც განათლების გამოყენება, მისი სამსახურში ჩაყენება უფრო მნიშვნელოვანია და როგორც გონება, განღმრთობილი გონება, ან რაღაცა გასხივოსნებული, ან რაღაცა ისეთ მდგომარეობაში გონება, რომელიც მას ეკუთვნის, თქვა რა პირველადი, არამედ რაღაცა დამხმარე, რაღაც დაახლოებით ეგრე. აი მხოლოდ ამ გაგებით, ხო? ანუ იმ რომ მაინც პირველადი მაინც რჩება აი ეს ურთიერთობა კონკრეტულთან განუმეორებელი ურთიერთობა და განუმეორებელ პირთან ურთიერთობა. და ეს ურთიერთობა ხო გახსოვთ ერთი მაგალითი ყოფილა, რა ვიცი, ადრეს შემხვდა, რომ როგორ ასწავლა ურთიერთობა ერთმა ექიმმა, ესე ვთქვათ, ყრუს, ბრმას და მუნჯს. გახსოვთ ეგა? ხო, აი ძალიან უნიკალური შემთხვევა არის, რაღაცა შემხვდა ადრეს დაზუსტებულად, ენაც არ ქონდა. და ვერც ხედავდა და არც ესმოდა. და ესე თითებს პირში უდებდა და ეს რაღაცა მოკლედ გამოიგონა ახალი ენა. მაგითო ახსენე ნიშნობრივი აზროვნება. ხო, დიახ, კი. ხო, ამიტომ ჩვენ გვაქვს რაღაც ხა უფრო ადვილია, იმიტომ რომ ცნებებით რაღაცა გავიდა, ხო? მაგრამ ამ ეს თქვათ განათლებასაც ეს თავისი ხიფათები აქვს, ხო? იმიტომ რომ ეს ენამ შეიძლება შთანთქას რაღაცები, აი ეს პოსტმოდერნის ფილოსოფოსები ძალიან კარგად ამას ხედავდა, სხვაები, ხო? ჰერმენევტიკა, ყველაფერი ამ მე-20 საუკუნის ფილოსოფია განსაკუთრებით ამ ყველაფერს ძალიან აკრიტიკებს და სამართლიანად აკრიტიკებს, იმიტომ რომ ტყვეობაშიც გვაქცევს ერთადერთადაც, ხო, რაღაცა ხმოვანი ენა, რაღაცა წერილობითი რაღაცები, იმდენი რამეა, რომ ძალიან საინტერესო და კარგად სალაპარაკო, ამიტომ დაკარგულია, მე მგონი აი ესე ვთქვათ დაკარგულია
აი დაუსრულებელი ვერსიით უკმაყოფილება. აი სიკვდილს შეგუებულები ვართ რაღაცა ხო? სიკვდილით დაზაფრულები ვართ და ვიღაცა ეგუება სიკვდილს, ვიღაცა ამებს სიკვდილს ტყუილი აი როგორც ოპიუმი, როგორც ოპიუმით აბრუებს გონებას რო სიკვდილზე არ იფიქროს და ახლობით რაღაცა ხო? რაღაცა გარდაცვალება აი ზუსტად აი სიტყვის ეს თქვა შემოტანა, როგორც დამამშვიდებელი, როგორც რაღაცა ესეთი უარყოფითი მნიშვნელობით, ხო? აი თითქოს და თან გვიხარია, რომ აი გარდაცვალება რა, კაი რაღაცაა სიკვდილი, რომ გარდაცვალება სინამდვილეში ცუდია ეგ, რომ სიტყვა ასე ჩვენც გადაგებთ ხოლმე ხშირად გაიგონებთ, რომ აი სულეთი, სულში გადავა, იქა, მყარი არ არის, ცოცხალი დარჩა, ხო? სინამდვილეში ასე არ არის, ასე არ იყო. თქვენ გულისხმობთ, რომ ენა იღებს მონაწილეობას იმაში, რომ ადამიანმა დამალოს რეალობა, ესეთი ხო, ბევრ ამაში სასიკეთოსაც ბევრს აკეთებს, მაგრამ დიახ რაღაცნაირად ასეც იქცევა, ამასაც ხედავთ. ენის მაქსიმუმი ისიც შეიძლება იყოს, რომ ენამ აღმოაჩინოს თავისი შეზღუდულობა. აი მაგაში იოგას და ბუდიზმს, განსაკუთრებით ძენ ბუდიზმის ზოგიერთ მიმდინარეობას ძალიან დიდი სიახლოვე აქვს იმასთან, რასაც თქვენ ამბობთ, იმიტომ რომ ზუსტად იქ არის მთელი ასე ვთქვათ მოძღვრება და სწავლება იმაზე, რომ ჩვენ ენით ოპერირებთ და გონია რომ ამით რეალობას შევიცნობთ და ამიტომ მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით ძენ ბუდიზმში, რომ ადამიანი გავიდეს ენისა და მოძღვრების გარეთ. თუმცა ეს რამდენად ახლა ისტორიულად ხდებოდა და ასე შემდეგ ეს ცალკე საკითხია, ანუ ყველა მიმდინარეობას რაღაც თავისი ისტორია აქვს და თქვათ ძენ ბუდიზმსაც რაღაც თავისი ხლართები აქვს პოლიტიკასთანაც და ასე თქვათ, მაგრამ აი ამაში მე მგონი სავსებით თანხwebdriver-ში არის აი ენობრივი ერთი მნიშვნელოვანი ასე თქვათ რაღაცა ნიუანსის გათვალისწინებით თანხwebdriver-ში არის, ხო და ამაზე არ მარტო მე არ ვიცნობ, მაგრამ რა თქმა უნდა აბსოლუტურად გენდობით როგორც ძენ ბუდიზმი ამაზე კარგად ლაპარაკობს, თუმცა ფილოსოფიაც ამაზე ლაპარაკობს, ხო ვიტგენშტაინს სულ ამაზე აქვს, რომ ფილოსოფია ენის ხო აქამდე დაიყვანა ყველაფერი, ხო ენობრივ რაღაც ეს თქვათ ამოცანებამდე, ხო რაღაცა სირთულეების გადალახვამდე, ხო და მაგრამ ამ ყველაფერს ის მნიშვნელოვანი საკითხი რჩება აქ განხილვის გარეშე, რომ და რომ გავიგეთ რომ ენა გვატყუებს და რომ შეგვიძლია გადავიზეთ რომ რაღაცა უნდა იყოს და მერე და მაინც დავბერდებით და მოვკვდებით? ხო, ეს და აი ეგ იმიტომ რომ ეს საკითხი იმ გაგებით არის რაღაცა სიკვდილით შეშინებული რაღაცა ფროიდი ეგრე არა, მაგრამ მე მინდა ვიცოდე როგორი სახის ყოფიერებაზე ვლაპარაკობთ. რაღაცა ისე ფილოსოფიაში შემოვიტანოთ ეს, რომ როგორი ყოფიერება მაქვს რა, ვიცოდე როგორი სიკვდილისკენ ყოფიერება მაქვს? თუ სიკვდილის ან მსგავსი თუნდაც. ან სიკვდილის მსგავსი თუნდაც. ხო, სიკვდილის მსგავსი, ხო, კი ბატონო, ხო. ესეც შეგვიძლია. ხო, ეგ დამტოვებს დაზაფრულს. და ამაზე აი ჩვენ ისევ რადგან თვითონ ენის პრობლემაზე ვსაუბრობთ, ეს დაუშვათ შესაძლებელია, რომ ამაზე, ერთი არის რომ დავინახეთ პრობლემა, რომ ჩვენი ენის შეზღუდულობა, აი სალომემ მოგწერა შეკითხვა და ვისაც გექნება თქვა შეკითხვები ან შემდგომაც და ეხლაც შეგიძლიათ მოგწეროთ, რომ ან ჩვენ რომ აღმოვაჩენთ ამ ფილოსოფიური აპარატის ფილოსოფიური აპარატის შეზღუდულობას, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ ერთი მხრივ რაღაცნაირად დაუშვათ ის რომ რა იქნება მერე თუ ამაზეც ვეღარ ვიმსჯელებთ, ხო? ანუ ჩვენ როგორ შეგვიძლია მაშინ წარმოვიდგინოთ შემდგომი პროცესები, თქვათ აი როგორი იქნება თქვათ სიკვდილის შემდგომ პროცესი, ხო? ესეც ხო თვითონ ენის საკითხი იქნება, ანუ ჩვენ აღარაფერი გვჩება გარდა მაგ აქ ვიტგენშტაინის კარგი ციტატა მაქვს სადღაც ზუსტად იმას, რომ ამას უნდა გავცდეთ და რაღაცა სხვას ეძებდა და ძალიან მაგარია რომ რაღაც სხვას ეძებდა და რაღაცა სხვა გვაქვს იქნება საძებარი და უცლებად სხვა უნდა ვეძებოთ სხვა რამე.
ხო და თუ ეგეც სუნატრობ ხოლმე ისეთ ფორმატს, სადაც შესაძლებელი იქნება იმდენი მოთმინება და უბრალოდ პრობლემა არა, კი მე ვიცი კარგია თუ თქვენთან ეგრეა, მადლობა, მაგრამ არა, ჩვენთან აბსოლუტურად პრობლემა არ არის. აი აქ არის რაღაცა. ეხლავე ესეთი კარგი ის მქონდა. აი მე მგონი ეს არის, ხო? რაღაცა უთქმელი, მაგრამ სასწრაფოდ სწორი აზრი, ტრაქტატის რითაც ისტორიის ფარგლებს გარეთ ვრცელდება. არა ეს არ არის. ეხლავე. როგორ გული მწყდება ხოლმე, რომ რაღაცა კარგი აზრია. და წაიკითხა, არ მონიშნავდა მე. ხო, მეც მყავს ხოლმე. ხო, აბა ერთიც და ერთი მცდელობაც და აი. ნებისმიერ მსოფლმხედველობა ჩვენი ცნობიერების ყველა სფეროს რაღაც თანხმობას ეძებს. ნებისმიერი მსოფლმხედველობა ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროს რაღაც თანხმობას ეძებს. ეს ძიება ნათლად ჩანს ვიტგენშტაინის მიერ გავლილ გზაში. იგი ადამიანის დანიშნულებას ცხოვრების საზრისის გულწრფელ ძიებაში ხედავდა. ეს არის, ეს მინდოდა? კიდე ზევით. მთელი მისი ცხოვრება სწორედ იმის ძიება იყო, რისი გამოთქმის საშუალებას ეს თეორია არ იძლეოდა. ეს მისი თეორია, ხო? კერძოდ ცხოვრების საზრისისა მსოფლმხედველობისა, რომელიც მასთან მკვეთრადაა გამიჯნული ფილოსოფიისგან. აი ფილოსოფიის მიღმა კიდე რაღაც იქნება საძებარი დაახლოებით რაღაც ფილოსოფია მაინც არის ენის ანალიზ და სწორედ იმას ეხებოდა, რაზეც ჩვენ ახლა ვაპარაკობთ. ვიტგენშტაინი უფრო ვრცელი კი ეს ის ადგილია, მაგრამ ცოტა უფრო ვრცელი მონაკვეთი რო წამეკითხა, უფრო ცხადი გახდებოდა სათქმელი. მე მგონი ცხადი არის. ხო, თვითონაც, მოკლედ ეძებდა არა ახალ ენას, თქვენი შეკითხვა ესეთი იყო, ხო? ხდებოდა რომ ეს შეიძლება განვითარდეს ასე ან სხვაგვარად, მაგრამ აქ ამ სივრცეში, ამ ენობრივ სივრცეში, ამ დაგვარში თუ სხვაგვარში პასუხი საკმარისი არ იქნება რა, ეს არ დააკმაყოფილებს მას რა. სხვა საზრისია მოკლედ საძებარი და ჩემთვის პასუხი ის არის, ჩემი რწმენა და ჩემი რწმენა იგივეა, ჩემი კრედო რო ვთქვა, იგივე იქნება. არის ის რომ ღმერთად, კი ვიცი ის თქვაც მინდა, მაგრამ არ ვიცი ისე რამდენად ესეთი მიმღებლობა ექნება ამას. იმიტომ რომ პოდკასტი რომელიც ახსენეთ, რომელშიც ვიყავი, რაღაცა დილემას ეხებოდა, რაღაც ისეც, რომელიც სიკეთის ბოროტების, ღირსების, რაღაცა ესეთ და რატომღაც ვიფიქრე რომ რაღაცა სიკეთე ბოროტება რაღაცნაირად აუცილებლად კიდე რაღაც სხვა თემებიც. სხვადასხვა თქვენიც მადლობელი ვარ რომ მომიწვეთ. უცებეს იწვევს ხოლმე ეს სამზადისი იწვევს ძალიან საინტერესო საკუთარ თავში რაღაც გზის გავლას, პატარა მონაკვეთის ხელახლა გავლას. და მაშინ ხელახლა მიუბრუნდი ნიჩეს ანტიქრისტეს. და აი იქ მოკლედ აი ეს გაბედულება რომ ღმერთება თუ იყოთ. ხო? მივიღოთ ის საჩუქარი, რაც ღმერთმა მოგცა. აი ეს არის ჩემთვის მოკლედ აი სხვა რაღაცა ენის მიღმა თუ ენაში დარჩენა თუ რაღაცა, არა აქეთკენ ან ამის ძიებაში კი არა, არამედ როგორ მივიღო ის საჩუქარი, როგორ მივიღო ის ღირსება, რაც ღმერთად აი აბსოლუტური მასშტაბით, აბსოლუტური წონით არსებობა რა არის ღმერთად არსებობა, ხო? აბსოლუტურად მედ არსებული მე საჩუქრად გადმომეცა ვიყო მედ აი ისე როგორც მედ წარმოდგენილი ყოფიერება. ეგ არის დილი ნამდვილად არის, მაგრამ ძალიან საინტერესო არის, რომ განღმრთობა, ნუ რაღაცა ძალიან ისე რო თქვა, განღმრთობა ღმერთად ყოფნა. ჯერდი ამასაც არ მიიღებს, ვიღაც რო უთხრა, რომ შენი მიზანია ქრისტიანობაში განღმრთობა. იმისთვის რომ ღმერთი გახდე. ხო, უბრალოდ მე ხა შევეცადე რომ კიდე ღმერთი გახდე, რას ნიშნავს ეს ჩამეშალა. ხო და აი ეს ამის მიღება. არ მინდა. ეს განაჩენიც არის, რომ სხვა არსებობა არა გაქვს, გარდა ღმერთად არსებობისა.
ვერ იტყვი, არა, არ მინდა მე ღმერთად და ცოტა დაბალს და დავჯერდები. ვერ იტყვი ამას. აი, ანუ ეს თქვა და პატივთან და სიკეთესთან ერთად მეორე მხრივ განაჩენიც არის. მაგრამ ეს მედ წარმოდგენილი არსებობა ავტომატურად ღმერთთან არის ამ შემთხვევაში გაიგივებული. ხო და აი ღმერთს არ უთქვამს მე ვარ ღმერთი. ხო? მოსე ეკითხება რა უთხრა ვინ ხარ? მე ვარ ვიღაც კონკრეტული და მე ვარ მყოფი. ხო, მედმყოფი ვარ. თვითკმარი შეესწორი სიტყვა იქნება, რომ საკუთარი ყოფიერებით კმარი. ხო, კი, მაგრამ ჩვენ მამდე ძალიან ისე რაღაცა ბუნებრივად მივედით იქამდე, რომ ეს თვითკმარობა არ გულისხმობს მარტო დარჩენას ან რაღაცა ადამიანი თვითონ ხორციელი ადამიანი რომ მარტო დარჩეს. არ მარტო ხორციელი ადამიანი, ღმერთიც კი. ღმერთიც კი. ხო, ეს არ იყო რაღაცა გაჩერებული ამბავი, არამედ იყო გაცვლითი ამბავი, ხო, რელაციური ამბავი. საკუთარი მეთი პრეზენტირება იყო, უხეშად რო თქვა. ეხლა რასაც ამობთ, ანუ ზუსტად იოგას უმაღლესი მიზანი არის, ანუ როგორც როდის რაღაც ეტაპზე მე სანამ ბრაჰმაში, ხო? აი, მანდაც ხო ბევრი სკოლა არის და მე კლასიკური იოგაზე ვსაუბრობ, რომ კაივალია ნიშნავს თვითკმარობას, რომ ყველაფერი რო ჩამოაცილო ადამიანს, აი რომ ადამიანს ჩამოაცილოს სხეული, აზროვნება, ცხოვრება და გასაშემო რაღაცეებში სხეული რატომ უნდა ჩამოაცილოთ ეს ერთი. ანუ როცა მოკვდება ადამიანი. რატო ხავდა მე აი მედარსებული ვარ, კიდევ უფრო გიჟური რაღაცეები წამს ესე ვთქვათ, ახალ სხეულში, სხეულებრივად, მხოლოდ სხეულებრივად მწამს. აი ეს არის განსხვავება. მარტო ეს არა. არა, ბევრი შეიძლება, მაგრამ ერთია. ფუნდამენტური ეგ იქნება. ერთი და კიდევ რამდენიმე იქნება ფუნდამენტური. ჩემთვის ესეც კი მე დამიშვია რომ თქვა ეგეთი რაღაცა რომ მართლმადიდებლობა გამხრთობაზე ადამიანის გამხრთობის გზა არის. ხო. უბრალოდ ეს ფორმის შესახებ არ მსმენია ეხლა რაც მოვისმინე და ეს ძალიან საინტერესო არის ფორმა, მაგრამ იქაც ანუ იდენტური ის არის რომ ადამიანი უნდა გახდეს რაღაცნაირად თვითკმარი, როგორც მე და ესე იგი ადამიანი არის ამ ყველაფერზე მაღლა მდგომი. შეიძლება სხეული კონდეს, შეიძლება გონება კონდეს. ხო, მაგრამ განსხვავება კიდე დარწმუნებული იქნება იმაში, რომ როგორ ფიქსირდება ეს მე. ეგ ხო, ეგ კი. აქ თუ რაღაცა თქვენ ახსენეთ, განსხვავება უნდა დასრულდეს. ხო, ну, თუნდაც რომ თქვათ არ შევიდეთ მაგ განსხვავებაში, რომ განსხვავებული ერთ სულიერი, მაინც თქვენ ახსენეთ რაღაცების ჩამოცლა, როგორც რაღაცების გახდა, ხო, რაღაცა. ანუ გონება რომც აღარ იყოს, ანუ სული რჩება როგორც თავის თავზე დაფუძნებული მე. ხო, და ეგ ჩვენთან ასე არ არის მოკლედ. და ამ საკითხებზე ძალიან კარგად აი ფილოსოფიაც რაღაცა ლევინასიც, რომ სუბიექტი, როდის არის, ხო, რაღაცა იქ ფსიქოანალიზიც რაღაცეებს თავისა სიტყვის, ეს ფილოსოფიაც თავისას ამბობს და აი ეს სწორედ აქ ლაპარაკობს მართლმადიდებლობა. თქვენ გულისხმობთ, რომ ანუ გონებაც აუცილებლად მონაწილე უნდა იყოს ამ პროცესში. ის გონება არა მარტო მონაწილე უნდა იყოს, არამედ ისევ მიმართებითობას გულისხმობ, რომ ის მეთქო, ესე სტატიური, შიშველი სახით ჩვენთვის წარმოუდგენელია. არამედ სულ აი უბრალოდ მართლა ისეთი პირდაპირ მიხვედრა იყო თქვენი, რომ სულ იქ მამა ხო სტატიურად ვერ იქნება, ხო? ის სულ მიმართებითო. ანუ გვარობა ის თითაც დავიწყდეს, ყოფიერების ტროპოსი, ყოფიერების გვარობა არის გადამწყვეტი. ის აუცილებლად ამ მიმართებითობა, როგორი სახის არის მიმართებითობა, ის ისიაცვია, რომ იმას ვერ გაიხდის. იოგაში სულის უმაღლესი პრედიკატი არის უცვლელობა და ალბათ ამით განსხვავებული იქნება. უცვლელობა, იმიტომ რომ ეს ტექსტი მაინც უცვლელობა უნიკალურობასთან, საკუთარ თავთან ტოლობის თვალსაზრისით. ტოლობის თვალსაზრისით. კი ბატონო, ხო, ეს აუცილებლად ჩვენთანაც ეგრე იქნება. ხო, რატომ ამბობთ, რომ ეს ტექსტი, ანუ იოგას სუტრა მე-4 საუკუნის არის და ეს არის მკვდარი ტრადიცია რეალურად. ის იოგები, რაც ახლა არის, რაღაც ასპექტებს მემკვიდრეობით იღებენ აქეთ, მაგრამ ეს დაკარგული არის და ინტერპრეტაციის საკითხს დიდ ფანჯარას ტოვებს, როგორ იქნება ეს საკითხული. ანუ მე წლების განმავლობაში ამაზე მუშაობ და დანამდვილებით ბევრი ინტერპრეტაცია არსებობს, მაგრამ ამიტომ აი რასაც ვამბობ, რომ ეს უცვლელობის ასპექტი არის, მაგრამ ძალიან დაკონკრეტებული არ არის. ისევე როგორც ალბათ ბიბლიაც არ არის დაკონკრეტებული ესეთი საკითხები, ხო? ანუ ეს ხო მაგითო არის კარგი, რომ თქვა აი ეხლანდელი თეოლოგები ამაზე მუშაობენ. კი, გეთანხმებით, კი, ეკრია ნამდვილად, კი. ჩვენთვისაც უბრალოდ თქვენ ძალიან პრივილეგირებულ ან ესეთი
გაგიმართლათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესია იოგას მიმართ დასავლურ კულტურაშიც ჩვენთან ქვეყანაში. არის, როგორ არის, მე ვატყობ, რომ არის ჯერ ეს რაღაცა ჩვენთან ეს ხო ისედაც არის ფიზიკური იოგათი. ყველა ხო შეიძლება. ხო რა, აი ის არა რატო თეორიული ამბებიც მესმის ხოლმე ყოველთვის რაღაცა ძალიან ისე არავინ რაღაცა ეგზოტიკურად არ უყურებს თქვა მართლმადიდებლობას, იმიტომ რომ იმდენი სიგიჟეები გაიგონეს რომ უკვე აღარ უნდა თაკ. თეორიული იოგა, ანუ ჯერთი რამდენიმე წლის წინ მე მოკლე ვერსია ვთარგმნე ვივეკანანდას კლასიკური იოგას გულისხმობ და ეხლა უნდა გამოვცეთ ანუ ძველი კომენტარებით იოგას უთხრა ეს მართლაც იშვიათია რომ თვითონ სოფლიოში სტატისტიკურად იოგას მასწავლებელს წაკითხულიც რო კონდეს 1%-საც რო კონდეს საქართველოში მაგაზე აღარ საუბრობ. ეს წაკითხვა ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ მაგარი იქნებოდა. ის რითაც დაინტერესება არის საქართველოში. გავს სიტუაციაში რომ მეც ასეთი სახის ინტერპრეტაცია მართლმადიდებლობის რომ ჩვენთანაც მე რაღაც რჩევებს მივიღებ თქვენგან მე და ეს არის რითაც არის დაინტერესება, ეს არის იოგა როგორც ფიტნესის სახეობა. გავიგე. როგორც ფიტნესის სახეობა. პარალელებს ვავლებ მე და ის მედიტაციები, რაც არის პოპულარული საქართველოში, ის მედიტაციების 99% გამოგონილი არის მე-20 საუკუნეში, ისევ დასავლურ საზოგადოებაში, ან ფსიქოთერაპიის გავლენით, ან სხვადასხვა ისევ ევროპული ოკულტიზმისა და ასე შემდეგ გავლენით. აი 7 ჩაკრის თეორიაც, ხო? ეს წარმოაჩენენ ისე რომ უძველესი რაღაც არის სინამდვილეში მე ვამბობ ხოლმე Pink Floyd-ი უფრო ძველია ვიდრე ეს 7 ჩაკრა იმ სახით როგორც ახლა გავრცელებული არის იმიტომ რომ ხო ის ძალიან ისეთ გამწმენთ და მეცნიერულ შრომასაც ეწევით გამწმენთ ვცდილობ მართლა ვცდილობ რომ ანუ მე ვამბობ რომ ეს 7 ჩაკრის ანუ არც ერთი ტექსტი არ იყო შეთანხმებული, რამდენი ჩაკრა არსებობს. მე როგორ ვიმოქმედო რომ განწმენდილი მართლმადიდებლობას რომ ოდნავ მაინც კი სამრევლოში კი ვახერხებ, მაგრამ ზოგჯერ თავს ვაბეზრებ ადამიანებს ამ გვარებით და ამ თემებით ან ერთხელ ერთ ადამიანს რო ველაპარაკე, მოკლედ ერთ ეპისკოპოსს პირდაპირ ვიტყვი რომ ველაპარაკე, აი ამ ესეთი განწმენდილი სახის მართლმადიდებლობაზე მითხრა შენ ხო ხარ ჯამრთელად ხო ხარ რომ მომიკითხა მე ერთი ორი კვირის ესე იმიტომ რომ იმდენად უცხოდ ეს არის რა ქვია აღიქმება რომ ერთ ვიდეოში თქვენ საუბრობთ რუსეთის გავლენაზე და ქართულ მართლმადიდებლობაზე დიდი გავლენა იქონია არა მარტო იმ გაგებით რომ თქვა გარეგნული რეფორმები და თქვა ეს ძალადობრივი რაც განხორციელდა არამედ შინაარსობრივ თეოლოგიურ თვალსაზრისით. ერთ სივრცეში ვართ ხო აღმოჩნდით მარტო ენის ამბავით აი ხა სულზე მოგვისწრო ტექნოლოგიებმა და ეს თქვათ კომპიუტერის ასეთ სიმაღლეებზე განვითარებამ ხო იმიტომ რომ არაჩვეულებრივად თარგმნის უკვე ნებისმიერ სირთულის ჩვენს ტექსტებს ეს ხელოვნური ინტელექტი ქართულად ძალიან კარგად თარგმნის უკვე სულ რაღაც 1 წელი ალბათ ხო ან რაღაცა მანამდე ქართულად აბდაუბდად ითარგმნებოდა წარმოიდგინე ინგლისურად და რუსულად კი ხვდებოდით მხოლოდ იმას რაც მათ თარგმნეს რუსულად დასავლური და საკაცობრიო ესე ვთქვათ აი ამ კულტურის საუკეთესო ნიმუშები რაც მათ ხელმისაწვდომია რაც სათვალის და ჩვენც აი ამ სივრცეში ვიყავით. ამიტომ მართლაც ის 18-21 წლები ძალიან დაგვაკლდა, იმიტომ რომ იქ განადგურდა ის ხალხი, ვინც აი დასავლურ და ცივილურ და თუ რომელი არის სწორი ფორმა ცივილურ თუ ცივილიზებულ სამყაროდან ეს თქვა განვითარებული ხო კაცობრიობა როგორც ერთი ორგანიზმი და კაცობრიობა რაღაცაში ვითარდება რაღაცაში კრიტიკულია იქ ვიღაცამ მეგრელიშვილი იყო მახსოვს ხო გეშტალტზე წერდა კონსტანტინე მეგრელიშვილზე აქვს გიგა ზედანიას პატარა წიგნი რა ჰაიდეგერთან და ვიღაცებთან სწავლობდა კაცი და ჰაიდეგერთან კი არა და ფენომენოლოგიის ავტორს აქვს ჰუსერლი ჰუსერლთან ხო
და იქ იცავდა რაღაცები, მოკლეს მე 37-ში თუ რაღაცები, ხო? და ეს ხალხი მოძრაობდა იქ წარმოიდგინე იმ პერიოდში და მორჩა ეს ყველაფერი გადაიკეტა და დარჩით რუსულ სივრცეში, პირიქით, რუსულ სივრცეში ჩვენგან შედიოდა რაღაცა კამიუ, ისა რა ქვია, ბატონი ჟორჟმა იმას აკნა ჩაიგდო ხელში და უთარგმნა და წარმოიდგინე როგორი ჩამორჩენილი ამბავი იყო სინამდვილეში, ხო? და არ დამთავრდა მოკლედ ამ ტოლსტოით და იმით აღფრთოვანება, რა ქვია, დოსტოევსკით აღფრთოვანება არ დამთავრდა რა და კარგერეგერ ხო არის არჩეულებრივი წიგნის ნატაშას ცეკვა ისი რა ქვია ორლანდო ფაიჯესტის სადაც ეს რუსული კულტურა სულ დანახულია როგორი ის არის რა ქვია ну ახლა კარიკატურა არა მაგრამ ну რაღაცნაირი დასრულება ან ინტერპრეტაცია არის დასავლურ ფილოსოფიაში ხელოვნებაში მუსიკაში ყველგან მოკლედ რა ხო და და ამ გაგებით ეს გავლენა არის რა ბუნებრივი ისე და ჩვენ და იმ გავლენაში იქ მე რაღაცა იქ ვიღაცას უფრო დახვეწილი ვარიანტი მოსწონს უფრო განვითარებული ვარიანტი მოსწონს მაგრამ ისევ რუსული ამ გაგებით ჩამორჩენილი არ გვინდა არ ვიხმართ კი ბატონო არ გამოვიყენებთ რუსეთს ვიტყვით ბოროტება ჩამორჩენილი სასტიკი ეგა უბრალოდ ის სავსეა ამითი და მარტივად და გასაგებად ნუ ვიღაცებს აღეზიანებს ხო იმიტომ რომ იმასაც ჭირდება შველა ამ ჩამორჩენილობისაგან ჭირდება იქაც გაქცეულია ხალხი და ახლაც და მანამდეც და ასე შემდეგ ხო ამიტომ და ეს გავლენები რა კულტურულად თუ რასელმა თქვა რომ რუსული მართლმადიდებლობა ისლამთან უფრო ახლოს არისო ვიდრე სოციალში ახლა გამოვიდა რუსულენოვანი წიგნი ერთი 10 წელია რაც გამოვიდა რაც ვნახე სადაც ლაპარაკი არის გერმანელი მისტიკოსების გავლენაზე მოკლედ რა რუსულ ქრისტიანობას სერიოზულ გავლენაზე ეპიდემი ნაშრომია და მართლაც მანამდე ხო არაფერს არ გავდა და მე რაც არის სუბტაწყლის ესე ვთქვათ რაღაც ესეთი აი რაზეც აი სუბსტანციონალისტური და რაღაცა ნუ ხო ხედავთ ხა უკვე პირდაპირ სიკვდილის მართლმადიდებლობაა ხო სიკვდილის ხო ეს თემა ხო საერთოდ მათ კულტურაში ახლა არც კარგად ვერ ვერკვევი ამ ყველაფერში მაგრამ ნუ ფაქტია ხო ტკივილის ტანჯვის რაღაცა ხო და ახლა კიდე სიკვდილის რაღაცა ექსპორტის ხო ექსპორტის და ასე შემდეგ ასე რომ ამ გაგებით რა ვიცი, ეს უნდა დავინახოთ, მაგრამ იმისთვის რომ განერიდო, იმისთვის რომ დაინახო რაღაცა კარგი სუფთა ჰაერი უნდა ჩაყლაპო, რომ ნახო, რომ როგორ რა თქვა გრებენშიკოვმა ძალიან მაგრად თქვა ხო ვერ გავიმეორებ, მაგრამ სუნა რომ შეგაწუხოს, რაღაცა სუფთა ჰაერი უნდა აიღოს სადღაც თორე თუ ხარ შეგუებული თუ ხარ იმ სულს ვერ გძნობ. და გზიამოვნებს. ასე რომ ხო, ცუდი გავლენებია და უნდა გადავირჩინოთ თავი და ანუ თვისობრივად ქართული მართლმადიდებლობა განსხვავებულ ხასიათზე იდგა და ნუ ტოლო ქონდა ალბათ როგორ არა ხო რა ვიცი ხა რაც აი საკაცობრიოს ძალიან სულ ხო თარგმნია ჩვენი თარგმნელები ვინ იყვნენ ხო ის 30 წელი რითაც თქვა ის არა ქვია ხა კლასიკურ თარგმნელები კი არ და მე ისა რა ქვია პეტრიციან სხვები რასაც თარგმნი იტალოს და ვიღაცებს ხო თარგმნის ხო ისინი არის 20-30 წელი 20-30 წელში ახლა არის თარგმნება ზოგიერთი წიგნი ანუ ძალიან ელტოდნენ იმას ხო რაც იყო ტექსტები მნიშვნელოვანი ჩვენ ეს ჩავიკეტეთ და აღარ გვინდა საერთოდ არავინ არ გვინდა კულტურულადაც ვამბობთ რომ არავინ არ გვინდა იმას კი ვერ ხვდება ადამიანი რომ მე რო შენ სადღაც არ მიდიხარ შენ თუ არ გელაპარაკება ვიღაცა ეს უკვე სიკვდილს გიცხადებს შენ ხო ღმერთი აი ფსალმების კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია რა იქ უკუიქცია პირი რაღაცა პირის უკუქცევა თუ არ გელაპარაკები სიკვდილი ღმერთი თუ არ გელაპარაკება სიკვდილი იმაზე კი არ ლაპარაკი შენ რაღაცა 1000 წელი არ გჭირდება რაღაცა არ გელაპარაკები ეს უკვე განაჩენია და რაღაც ახლობით რაღაც ეგეთი ძალიან საინტერესო არის ხო ანუ მეც ესე უყურებ რომ ერთი მხრივ რელიგიას სულიერი სწავლებები და ასე შემდეგ თითქოს ცალკე უნდა იყოს და სეკულარულ პირობებს თქვა ვაღიარებთ ჩვენ მაგრამ მეორე მხრივ აი ესეთი ლოგიკა არის რომ თუ მაგალითად ეკლესიას ან თქვა ნებისმიერ რელიგიას ან თქვა მიმდინარეობას მართლა აინტერესებს რომ ქვეყნად განხორციელდეს ის წესები რაც არსებობს ანუ ეს წესები ანუ თუ ადამიანს მიაჩნია რომ აი სასიცოცხლოა ხო მნიშვნელოვანი არის ქრისტიანობა ეს ხო მარტო ეკლესიაში არ უნდა იყოს ჩაკეტილი იქ ანუ ესე მაგალითად მე უნდა წარმოვიდგინო რომ მე მინდა რომ ქვეყანაში არსებობდეს ესეთი რაღაც ხო შესაბამისად მე უნდა ვიყო დაინტერესებული რომ სახელმწიფო წესე იყოს მოწყობილი დიახ კი ხო იმიტომ რომ თუ არსებობს დაუშვათ ღარიბი ან გაჭირვებული რომელსაც
ეკლესიის მსახური ეხმარება, თქვათ, აი როგორც ერთჯერადად ეხმარება, ის უნდა იყოს, შეიძლება იყოს დაინტერესებული იმით, რომ რატო არსებობს საერთოდ ღარიბი, რომ რატო არის ისეთი პირობები, რომ ის თავის თავს ვერ უზრუნველყოფს, ხო? კი, ეს ყველაზე მინიმალური, ხო, და ამაშიც ერთთან ხვდებით, ხო, რომ უსამართლობა არ იქნება ცათასასუფელში, ესე იგი არც აქ უნდა იყოს. ხო, პრივილეგირებულობა არ იქნება ცათასასუფელში, ესე იგი აქაც არ უნდა იყოს. ეგ არის მე დასავლური ცივილიზაცია, დასავლური კულტურა, ხო, აბსოლუტურად ქრისტიანულია. მე არ ვიცი, როგორ ვერ მიუხვდნენ, რომ ქრისტიანული არ უნდათ იმათ თქვა, რომ ქრისტიანულია და ხო, აი დღევანდელ პირობებში როგორ ცხოვრობს რიგითი ადამიანი უბრალოდ. დიახ და არა მარტო ეს ამბები, არამედ თავისუფლების მომენტი უნდა სურდეს კიდე აუცილებლად ადამიანს, რა, რომ აი ეკლესიას უნდა სურდეს თავისუფლების ექსპორტი მოკლედ რა. რაღაცა დაქვემდებარებულობას ან რაღაცა შეგუებას, რაღაცას ჩაგრულობას კი არ უნდა უწყობდეს ხელს, არამედ პირიქით განთავისუფლებისკენ, რაღაცა ლიბერალიზმის რაღაცა ავანგარდში უნდა იდგეს, ხო, რაღაცა პირიქით ღვთაებრივი შინაარსებით ამ სეკულარულ გაგებას ამ ლიბერალურს უნდა ყვებავდეს. უნდა შექონდეს ის შინაარსები, ხო, ანუ არსებულ სისტემაში. რაღაცა მართლა ზოგჯერ ისეთი შიში მაქვს, რომ რაღაც ეს თავისუფლების ამბავი რომ ჰიმნშიც აგვაქვს, ხო? მღერით ამას, უმღერით და ყველაზე მეტად ამას უარყოფთ და ამას ვაუქმებთ რა. ერთმანეთს არ ვაძლევთ, არც ვაწყობთ ისე, არც ვაპირებთ რომ ისე მოვაწყოთ ჩვენი ცხოვრება, რომ მეტი თავისუფლება გქონდეს ყველას, ხო? და ასე მგონია ზოგჯერ რომ ესე ჩვენი მამხილებელი იქნება ესე არის ხოლმე რა ფსალმებში ეგრეა რომ უსჯულო თავის სიტყვებით ემხილებაო. აი გეგონება ჰიმნ ჩაგვირთავენ და დასაკმარისი იქნება რა. და ის ისტორია ახლა ვთქვათ ევროპამ რაც გაიარა, ნუ დიდწილად ალბათ ის რა რეფორმაციამაც ძალიან დიდი ითამაშა ხო? კი, კრიტიკულობამ, გამბედაობამ, დი, აბსოლუტურად, ხო. ხო, იმათ სისხლი და აი ზოგჯერ იცით გიორგი, აი ისა, იმას ვადარებ, უქნარა შვილის სახალხური ამბავი ყოფილა რა. იმათ სისხლით, ომით, ძმების, ოჯახების, რაღაცა ქალაქების, რელიგიური ომების ხარჯზე მოიპოვეს ეს ყველაფერი, ხო? შეეჭიდნენ, ნახეს რომ არასწორი, კიდე გაჯიუტდნენ, კიდე ბევრი რამე და ამითი მიაღწიეს ამას და იცავენ ამიტომ თავისუფლებას, იმიტომ რომ თავისი ოფლი და თავისი სისხლით აქვთ მოპოვებული. და ჩვენ ახლა ამის ეს შეგვიძლია ავიღოთ და ამას ისევე ვექცევით, როგორც აი უქნარა შვილის ამბავი გაგახსენდება, როდესაც ისა მამა ეტყვის, რომ აბა თუ შეძლებ უჩემოთ მე ცხოვრების გაგრძელებასო, აბა წადი და გამოიმუშავე ფულიო და ეს რო უქნარაა და დედა რომ მისცემს. გახსოვთ ეგ იმბავი? კი დედა მისცემს მოკლედ ფულს და მოუტანს შვილი მამას ფულს. და მამა გამოართმევს და შეაგდებს ბუხარში. ეს არ არის შენი ნაშრომია და შეაგდებს ბუხარში. მამა გამობრუნდება შვილი უკან. მეორედ ისევ ეტყვის წადი და მოიტანე შენი ნაშრომით ფულიო. გამოიმუშავე და მოიტანეო. ნუ დედა ეტყვის მაშინ ცოტა ირბინეო, გაოფლიანდიო. ხო და ესე ქშენით შედი ოთახში და მიეცი ფულიო და ისევ ესე შევა და მისცემს ამ ფულს. გაოფლებული და ესეთ დაღლილი. მამა გამოართმევს და შეაგდებს ბუხარში. ეტყვის ეს არ არის შენი. ესეთ ისევ გაჩერდება, გაჩუმდება და გამობრუნდება. ხო და ნუ დედა ეტყვის რა გავქნა თუ ეხლა, მოკლედ სხვა საშუალე არა გაგუნა წახვიდე და მართლაც გამოიმუშაო შენი ფული და შევა და მოუტანო. წავა, გამოიმუშავებს, მოუტანს და როცა გამოართმევს ესე მამა და შეუძახებს ბუხარში, შეყვება ეს ბუხარში. ეტყვის ოპ, ნუ დაწვა, ეს ახლა შენიო. ანუ გული შესტკივა იმაზე, რაშიც ძალა და შრომა ჩადო, ამის თქმა მინდა. ხო და ამიტომ იმ ხალხს ამაში ოფლი და ჩვენ ისე ამ თავისუფლებას ისე ვთმობთ ამ ხო უსამართლობას ისე ვუშვებთ, იმიტომ რომ არ გვიბრძოლია ამის. რაღაც ორმაგი საგვაქვს ანუ ცხოვრება. ხო და მაგრამ ეს არ ამართლებს საქმეს რა. შენ ზუსტად რო იცი, ზუსტად ამბობ თქვენ რომ როცა ეკლესიაში გწამს რომ ეს არის სიცოცხლე. ხო როცა ღმერთებად არის ღმერთად წარმოგიჩნდება ის ადამიანი, ვისაც დღეს შენ ჩაგრავ, ვისაც პარავ, ვისაც ესე ვთქვათ, აი, უბრალოდ ატყუებ რა. იყენებ შენს მდგომარეობას, ის ხვალ იქნება ღმერთად იქა და ჩაგირთავენ ჰიმნს. შენ მეტ ყველა თავისუფალი იქნება. თავისუფლებას გამღერებო თავისუფლება, ხო და აი თავისუფალი ხარ ახლა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის გამოცდილება, აი მაგალითად ჩრდილოეთ ევროპაში, ანუ შეცვალეს ქრისტიანობაში შრომის მიმართ დამოკიდებულება, ბერმონაზნობის მიმართ დამოკიდებულება,
ავტორიტეტის მიმართ კრიტიკული ის. ხო, აი ზუსტად აი გეგონება სათასწორებისკენ მიდიანო, იმიტომ რომ იქ ეს ყველაფერი მოიხსნება, იქ ჩვენ მღვდლებად, პროფესორებად, ჭკვიანებად, ლამაზებად, ნიჭიერებად არ ვიქნებით წარმოდგენილი. არამედ აი მიმართებითობის სისავსით, ესე ვთქვათ, აი რაღაცა ტექსტური ნაბიჯები არის. რა თქმა უნდა, ხო. შედეგიც ანუ საზოგადოებას კი ეხლა შეიძლება ვაკრიტიკოთ, რომ ვთქვათ ის ევროპა, ვთქვათ ზოგიერთი ქვეყანა თვითონ იმპერია იყო და იმ სიმდიდრით მე ეხლა ადვილი არის, რომ თითეული მოქალაქე ღირსეულად იყოს უზრუნველყოფილი. მაგრამ მაგასაც რო თავი დავანებოთ, მე მგონია რომ მაინც ეს აი ამ თვისებების დამსახურებაც არის. აი მე რო ვკითხულობ ისტორიას, ვთქვათ აი მაგალითად იტალიაში რა გვახსენდება ვერტიკალური იერარქია, ვთქვათ რომის პაპის და ვთქვათ რაღაც იერარქია და მაფია. ანუ ესე იგი ვიღაცა არ მუშაობს, ვიღაცის ხარჯზე უნდა ცხოვრობდეს. აი სამხრეთის ვთქვათ იმ პერიოდის დამახასიათებელი. ეხლა ყველა იცვლება, ყველა ქვეყანა რაღაცნაირად ისე მეწველი სხვა შორის ამ ცვლილებებისგან, იმიტომ რომ მართლაც შინაარსები და რაღაც ძალაუფლებრივი ამბები თითქოს დათმეს და თითქოს ესე ძალიან დემოკრატიულია იქაც სამხრეთში გულის ხო? არ დასავლეთში. ხო. ეკლესია, მაგრამ მაინც შენარჩუნებული ეს გარეგნული ფორმები რაღაცა მაინც ეს რაღაცა შესამოსელი განსაკუთრებული ამაღლებულზე ჯდომა, რატო ესეც ძალიან დემოკრატიული რო გახოდა ძალიან მაგარი იქნება რა. კი, როგორც ჩრდილოეთის ეკლესიებშია, პროტესტანტული. ხო, დიახ, კი ბატონო, ხო, თუნდაც ხო, თუნდაც. და ალბათ სულიერი მოძღვარი მღვდლის როლიც ცოტა განსხვავებული არის, ხო? საქართველოში, ანუ ეხლა მე ვერავის ვერ განვჭირდა რაღაცა, მაგრამ მე მგონია რომ თქვენაირი მღვდელი იშვიათი არის, ანუ საკებრად იმაც არა, მაგრამ მე სხვანაირი ბევრზე ანუ სხვანაირი შთაბეჭდილება რჩება და უფრო ყავს მეგობრები და გავართ ერთმანეთს ისე რომ თავისთავად ანუ კი არა მეც ვიცნობ ანუ ესეთებსაც რომ მართლა განათლებული ხალხი და უდავოდ ხო ანუ სხვანაირად არ იქნებოდით ხო ანუ ცუდია ხო დიახ კი განათლებული ბუნდეში უბრალოდ გულისხმობ იმას რომ მღვდლის ავტორიტეტზე საქართველოში მე მგონია რომ უფრო მეტად არიან ჩამოკიდებულები ვიდრე ანუ თქვენი საუბრიდან მე დავასკვენი რომ უნდა იყოს მართლმადიდებლობაში და აქ ორი რაღაც არის ანუ ერთი თქვი ბაზარი ითხოვს ანუ ხალხი ითხოვს აი როცა ამბობენ მაგალითად როცა მღვდელს აკრიტიკებენ მღვდლებს მე ვამბობ რომ ხო არის ასეთი მღვდელიც არის ასეთი მღვდელიც ხო მაშინ ხალხს რო უნდოდეს ასეთი მივიდო და ასეთ ანუ ბაზარის მოთხოვნას გააჩენ და ასეთ მღვდელზე ხო მარტო მღვდლის და იმის რომ მართველს ვერ დავაბრალებთ ჩვენ აი თქვა კინო პოლიტიკურ მართველს რომ ის არის ცუდი ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ ხო ანუ ადამიანები კი ძალიან მნიშვნელოვან თემას ეხები და მე მგონია რომ ამიტომ ეს კარგი და ცუდი მღვდელი მაინც ორივე ცუდი მღვდელია იმ გაგებით თუ კი ის არის ეს თქვა რაღაცა ცენტრში და თუ კი ის არის რაღაცნაირი მასწავლებელი, მოძღვარი, რაღაცა ესეთი წინამძღოლი და ამ გაგებით. აი არის არაჩვეულებრივი თუთაშხას ლეგენდა. რაღაცა ხო თუთაშხას ლეგენდა, რაღაცა მღვდელი თუთაშხას ლეგენდა არის და კიდე არის წერო მე წეროზე ვარ და შემთხვევით შემხვდა ერთი ამბავი, კაია თუ ეგეთი ჩემ გვარით თუ ეგ გავამართლებ როგორც ეხა წეროს მოყავს თურმე გაზაფხული მოკლედ რა მერცხლებს კი არ მოყავს, მაგრამ როგორც კი უახლოვდება დასახლებულ პუნქტს ეგრევე თვალთა ხედვიდან ქრება და მერცხლებს უთმობს ასპარეს. აი მღვდელიც დაახლოებით რაღაცა ეგრეთი გამჭვირვალე უნდა იყოს, რაღაცა სულიწმინდა ამოქმედოს, ეს ღმერთი ამოქმედოს და იქ სხვებმა საკუთარი თავი იპოვონ რა. მაგრამ პრობლემა მართლაც ნამდვილად ისიც არის, რასაც ვქნებობთ, რომ მოთხოვნა არის იმაზე, რომ მე არ მინდა ღმერთად ყოფნა, მე არ მინდა დამოუკიდებლად ყოფნა, მინდა კაი მღვდელი შემხვდეს რა. ანუ ვინც ამყავს, ეხლა ვერ ვაღიარებ, რომ ის ცუდი მღვდელია და ამიტომ იმას ნუ შეეხები იმ მღვდელს, ცუდს რო აკეთებს, რაიც შენ ის ცუდია თუ არა, შენ ვინ გეკითხება. იმიტომ მე იმაზე ჩამოკიდებული ვარ რა, მოკლედ. აი ეს არის ეს მართლა არ დავტოვებ რაღაცა ორი წიგნი მაქვს თუ წაკითხული, მაგრამ კაი წიგნები რა. ფრიც პერლზის ეგო, შიმშილი და აგრესია. ეგო, შიმშილი და აგრესია. და იქ არის ეგეთი თავი, სადაც ჩვენი ესე ვთქვათ, მეტაბოლიზმი
შედარებული, მენტალურ მეტაბოლიზმთან არის შედარებული. და ბავშვი, ესე იგი, ის ვინც ესე წინამძღოლს, უფროს, ანუ ღმერთობაზე ვარს ამბობს, თვითონ რომ ღმერთობაზე ვარს ამბობს, სხვაზე არის ჩამოკიდებული როგორც ჩვილი ძუძუზე. და ეს ქერქის დონე გათიშულება და ბავშვს მე კბილები როცა ეზრდება, იწყებს კბენას, ხო? იმიტომ რომ მყარი საკვები სჭირდება სინამდვილეში და ძუძუს რო აცილებენ, იმიტომ რომ გაიზარდა და მყარი საკვები სჭირდება, მას გონია რომ მას კლავენ და ტირის. იმიტომ რომ ახალ რეალობასთან შეგუება ჯერ არ იცის. და აი ესე ახლა რომ რაღაც შეიძლება კრიტიკულად კი ესე ცუდი ყურით მოისმინოს ეს ნათქვამი. თქვას რომ როგორ ახლა მღვდელი ლაპარაკობს იმას რომ ჩამოაცილოს მრევლი მღვდელს, მე რა ქნას ეს სიკვდილს გადაგებს. მოუკვდები, ჩვენ ხო ყველანი მოუკვდები თუ დედის რძეს ჩამოგვაცილეს რაღაცა. არა, შენ კბილები უნდა განავითარო, უნდა იპოვო საკვები, გამოავლინო ამ საკვების მიმართ აგრესია, დაშალო და გამოიყენო ის ნივთიერებები, რაც მის საკვებში არის და იცოცხლო დამოუკიდებლად. ჩამოსცილდე ჭიპლარი გადაიჭრა. ეგ მოკლედ დიდი პრობლემაა აქ ჩვენთან ეგ ხო არის ხოლმე ეგ მე დედას ვერ ცილდები, მე რა ვიღაცას ვერ ცილდები, საძმაკაცოს, ქუჩას, ქალაქის იმას რა ქვია, წარმოდგენებს ამ დამოუკიდებელი თავისუფალი ვერ ხარ, იმიტომ რომ არ გონია რომ თავისუფლება ნიშნავს ასე ღმერთი რომ თავისუფალი არ გონია. და მე მგონი არც გეტყვიან რომ ღმერთია თავისუფალი, უბრალოდ ჰიმნს ჩაგირთავენ და გეტყვიან რომ შენ ხომ ღეროდი რომ თავისუფლება და რაღა თავისუფლება ხარ თუ კი მიჯაჭული იყავი კარგ მღვდელს, რა ქვია, რაღაც წარმოდგენებს, რაღაც ვიღაცის რაღაცას ერთობებს, რაღაც ჯგუფებს, შენ სადა ხარ თავისუფალი, სადა ხარ? არ გინდა ბოდიში აქ თავისუფლების ზეიმია, თავისუფლების დღესასწაულია, სათასასუფებელი და შენ თუ ეხა ამ ზეიმზე იქნები მოწყენილი, უხეშად რო თქვა, რაღაც ეხა ესე არა, მაგრამ ნუ რაღაც ისე ცოტა რო ბანალურად რო თქვა, რომ ეხლა აქ იქნება თავისუფლების ზეიმი და შენ ამ თავისუფლების მზად არ ხარ, შენ ეს თვითონ არ გინდა. მოკლედ ეს ხმა უნდა ისმოდეს რა, რომ თავისუფლება და დამოუკიდებლობა, უნიკალურობა, ეს მედარსებობა უნდა შეძლო და აი ამაში უნდა მღვდელი ესე რაღაცა გამჭირვალე უნდა გაქრეს მერე რა. აი წეროსავით უნდა მოიქცეს, რომ უნდა დაფრინდეს და ეს მერცხლები ესე თქვა გაუშვან. აბსოლუტურად უნდა გაუშვან საბოლოოდ. აუცილებლად რა. საერთოდ უნდა ძალიან გამჭირვალე უნდა იყოს რა. ძალიან გამჭირვალე. აი ეს უფროსი, უმცროსი რაღაცა ეგეთი არა რა, ვიცი ახლა რა. მით უმეტეს მას შემდეგ რაც წერა კითხვა შენც იცი, ხო იცი ეს წერა კითხვა შენც რა. ძმები ვართ, აი მართლა ეს არშეული მაგალითია ეს როგორ არის პროტესტანტულ ეკლესიებში, ხო? ძალიან მაგარია რა. ძმები ვართ და რაღაცა ახლა და სხვადასხვა მაპატი სულ ერთი სიტყვა. დიდი ბოდიში შემეძლო ამდენი არ მელაპარაკა და უბრალოდ მე თქვა რომ მაცხოვარმა ბრძანა. ნუ უხმობთ ვინმეს მოძღვართ. ერთია თქვენი მონას შემდეგ, ხო? მამას ნუ ეტყვით არის ერთი მამა და ეს შემდეგ. ჩვენთან კიდე ისიც არის, რომ ზოგიერთი პროფესია უფრო იერარქიულად მოიაზრებოდა. შეიძლება ეხაც მოიაზრება, რომ მაღალი პროფესია, მაგალითად მღვდელი ღმერთთან ახლოს არის და ექიმი ან დაუშვათ სხვა პროფესია თქვა ინჟინერი ან ის უფრო რაღაც არაღვთაებრივ რაღაცას აკეთებს და ჩვენ ალბათ ამას გულისხმობთ რომ ჩვენ თუ ძმები ვართ და რაღაც ერთ ჰორიზონტალურ საზოგადოებას ქმნით ყველა ღვთაებრივი არის თუ ექიმი პატიოსანი არის თავის საქმეში ანუ არა ამ მიმართებაში ეხლა შეუცვლელია ამ მიმართებაში არის შეუცვლელი პატიოსნებას რა ვიცი ხო ხო თვითონ თავარი ანუ შეიძლება თუ არა დაუშვათ ხო ეს იერარქია ანუ ალბათ აღარ იქნება ესეთი აქტუალური თუ გავაცნობიერებთ რომ ყველა პროფესია შეიძლება ემსახურებოდეს ღმერთს ანუ თუ მე ვაკეთებ ჩემს საქმეს ისე როგორც ეს პროტესტანტული ეთიკის ამბებს ამბობთ ხო ვებერის კი კი აი მაგას გულისხმობ ხო ხო ეგ ახლა გამოგვადგებოდა მაგრამ რაც და მოგცემდა ისეთ შედეგს როგორც მისცა იმ კულტურებს სადაც ასე უყურებდნენ ამ ამბავს და ისინი ხო არ უყურებენ რომ ღმერთს მეტი პასუხისგებლობა ხო ასე არ უყურებენ თუმცა ეგ ყველაფერი კიდე შვა ამბავი იქნებოდა შვა წელი იქნებოდა საქმის და დასასრულს იქამდე მივიდოდით რომ სიცოცხლის მოწმეები ვიქნებოდით ამ ქვეყნად რა სიცოცხლეს შემოვიტანდით ამ ქვეყნად უკვე ცათასასუფეველს
გავაცოცხლებდით ამ ქვეყნად რა. არა მარტო კარგი ექიმი და კარგი მღვდელი და ამავდროულად ხო იქნებოდა, არამედ რაღაცა სხვა ამბავიც იქნებოდა. ან მიწაზეც მოვიტანდით შესაძლებლს ეგეთი რაღაცა. კი, რაღაცა. ეს ქრისტიანულ ან უფრო კონკრეტულად მართლმადიდებლურ თეოლოგიაში ანუ ეს დასაშვები რაღაც არის? არა ხო მე არ ვამბობ რა ქვია სკილი, რა ქვია მას ხო ასწლოვანი რაღაცა ბატონობას არა მაგას არ ვამბობ ხო. არამედ ანუ მე გულისხმობ რა პროტესტანტულ კულტურაში ხო არ შეგვიძლია ეს მინუსი დავინახოთ თითქოს რომ დამიწებას რო თითქოს აქ შექმნა თქვა რაღაცნაირად ხისოს. იმდენი პლუსი აქვს რომ უხერხულია მინუსებზე ლაპარაკი. ხო არა ხოდი გაგებდა მე ზოგადად არ ამბობთ მაგრამ ხო ცოტა უხერხული იქნება იმ საზღვრამდე არ მისულს ხო ახლა მეანიშნო იმ ადამიანს რაღაც მინუსი მე ამას ყოველთვის ვერიდები ხოლმე ამიტომ კი რა თქმა უნდა შეიძლება ამაზე ისინი ზღია არიან ამისთვის და ილაპარაკებენ და ხო ეს ერთგვარი ანუ დამიწება ძალიან მნიშვნელოვანი არის ხო ანუ რეალურად ალბათ ადამიანს ამაზე მეც მიკამათია ესეთი პოზიციიდან რომ ანუ ეს არ არის ჩვენი ცხოვრება არ არის იმაზე გათვლილი რომ აქ მოვაწყოთ ჩვენ ღვთის სასუფეველი იმიტომ რომ ეს რაღაც თითქოს აქ ბოროტება არის გაბატონებული მაგრამ სად უნდა განახორციელოს ადამიანმა თუ არა ისევ აქ უნდა დაიწყო ხო მაგრამ არც იმას გულისხმობს ეს რომ ამ ფიზიკურმა სამყარომ არ მოგცეს მოდელი მომავალი ფიზიკური უკვე თქვათ განხდობილი რეალობის ეს თქვათ გამოცდილება არ მოგცეს იმიტომ რომ ნუ კიდევ ერთხელ ჩვენი რწმენით ფიზიკური სამყარო იქნება ახალი ამიტომ რომ ეს ფიზიკურად არსება ფიზიკურობაში ესე ძალიან წარმოსახვის უნარებს ძალიან ესე ვთქვათ დიდ გამოწვევას უგზავნის რომ წარმოიდგინე რა იქნება მართლა ის რაღაცა ცნობილი ვასაწის თუ ხო ვიცი რომ იქ თეატრი არის ხო იქ არა რა იქნება ხო არა კავსაძემ თქვა რომ აი აქაც იქ მორდაშვილის ამბავი გვემართება იმიტომ რომ კავსაძე ყვება ერთ თავის კოლეგაზე რომელსაც ჩააკითხა რუსთავში და იმ კაცის სიტყვები იყო ეგა და მე მგონი ვასაძე იყო ის გვარად ის ადამიანი ის მსახიობი მე მგონი ხო სხვაგვარ ხო კავსაძე ყვება ხო და ის ხო რომ იქ რა იქნება აი გვექნება ეს მაგი და ან როგორ ვიქნებით ჩვენ ძალიან კარგად სტენდაპები რაღაცები იუმორი ამ გაგებით და შეუცვლელია ერთი არის C.S. Lewis-ი ძალიან მაგარი ამერიკელი და ის ამბობს ხოლმე რომ კაცო აქ ჩვენ მე-11 და მე-10 საუკუნეში გაზრდილ ადამიანს როგორ უნდა შევხვდეთო ეს როგორ წამო აქ 100 წლის და 1000 წლის წინ კი არა 30 წლით და 40 წლით უფრო ახალგაზრდა ადამიანი უკვე ვეღარ უგებს იქ ახლა რაღაცა ასაკოვანი რაღაცა ვერასკანირებს რაღაცას უკვე უგნები რომ მორჩა შენი დრო და ხო როგორ იქნება ეს როგორ შევთანხმდებით როგორი ფიზიკურობა იქნება ანუ ეს გამოცდილება კიდე სხვა გამოცდილებაში ძალიან სიგიჟეა რა ძალიან საინტერესო თემები ცოცხლდება მე რა სულ სხვა ინტერესებით ჩნდება აქ რა ამას დიდი მნიშვნელობა აქვს მართლმადიდებლობაში რომ ჩვენ წარმოდგენა გქონდეს მომავალ ცხოვრებაზე თუ ეს იმდენად აქვს კი წარმოდგენის წარმოსახვის გაძლიერებას აქვს ჩვენ ისე ვართ შეშინებულები რომ თვალე არ უნდა დახუჭო მართლმადიდებლობაში თითქოს რომ რაღაცა წარმოიდგინო რა იქნება და შეიძლება რომ მოლოდინი არ გულისხმობდეს წარმოდგენებს და ვარიანტების დაშვებას და ჩვენ წამში გვაქვს რომ ველოდები მკვდრეთით აღდგომას და ახალ სიცოცხლეს და როელოდები ერთხელ წარმოგედგინა რომ როგორი იქნებოდა და ეს არ არის გადატანითი მნიშვნელობა აი არ არის გადატანითი მნიშვნელობა აბსოლუტურად კი და ეს იცით როგორი გავრცელებული ვარიანტია რომ ეს არა მართლმადიდებლური გაგებაა და რაღაცა იეღოველები სახუმარო მომაკ უკვე შეიძლება მომაბეზრე ხალხს თავის უყვები ხოლმე რომ ახალგაზრდა ბიჭებს შევხვდი რაღაცა საუბრობდით ახალი მღვდელი რაღაცა მეც სიამოვნე რაღაცა ლაპარაკობდით კარგად დამესიზმრა მეც ყველაფერი ვეთანხმები ღმერთი ანგელოზები რაღაცა და მე რატომღაც დავიწყე მტრეთ აღდგომაზე ლაპარაკი და მითხრეს მამა მამდე რა კარგად ლაპარაკობდით ახლა რაღაცა აურიო შენაო და შენ შემთხვევით იეღოველი ხო არა ხარო ეგ ხუმრობით რაც მოხდა და ბევრგან ხო იმის გამო რომ მტრეთ აღდგომის ფიზიკურად აღდგომის ამბავი რომ ზღაპარი და არაქრისტიანული გონიათ ამიტომ მაგალითად ვერ საკადრისი ნუგეში ვერ მისცეს შვილმკვდარ დედას და ის მართლაც დასცილდა ეკლესიას რომ უთხრეს რომ
რამკრით აღდგა რაღაცა ხო სხვა ანუ გეშა ხო ფიზიკური აღდგომა შეცვლილი თვისებები აქვს მე უკვე ჩვენს ხელს ხო რაღაცებს არ ვბერდებით საკვები არ ვჭირდება რაღაცა ეხა ხუმრობაში არ მინდა გადავიტანო მაგრამ რაღაცა ხო გახსოვს დახშულ კარში გადის მაცხოვარი ხო რაღაცები ხდება ხო ასე სულიერი სხეულია ხო აი როგორც ერთი ტარკოვსკის ფილმში ისეთები ვიქნებთ არ როგორც ჩვენი გენეტიკა გვკარნახობს იმიტომ რომ ზოგს გაუმართლა ისეთი გენეტიკა რო შეხედავ აპოლონივით არის ზოგს არ გაუმართლა ხო იქ სულიერი რაღაც მაგრამ ამავე დროს როგორ იქნება ეს თან სულიერი ხო ანუ მე მექნება ჩემი სულისთვის შესაფერისი სხეული აი სულიც ისეთი ამბავია რა ჩემი ხასიათისთვის მოდი ესე ვთქვა რა ჩემი შინაგან არ ვიცი როგორ ვთქვა რა აი იმაზე ხელოვნებაც ხო მაგას ცდილობს რომ რაღაც ის სულს ხასიათ შეუსაბამოს სხეული ხო აი სული ამ გაგებით სული არ როგორც ალკე სუბსტანცია არამედ სული როგორც აი ჩემი სულის კვეთება ჩემი რაღაცა ჩემის მისწრაფებები ჩემი რაღაც ხო ჩემი რაღაცა არ ვიცი რა კიდე ხო და თან ამავე დროს კი მაგრამ ხო ესე რომ გამყავი კრიტიკულად რო ვილაპარაკოთ ამაზე ხო მაგრამ მაშინ როგორ ვიცნობთ ერთმანეთს როგორ ვიცნობთ ერთ ხო დედაშვილს და ძმას ხო არ იქნება ცოლ-ქმრობა არ იქნება მაგრამ არც ის კი არ იქნება რომ დავავით ისა რა ქვია გადავხაზე აღარ არსებობს ხო ნუ მოკლედ ძალიან საინტერესო ამბებია ძალიან მნიშვნელოვანი ამბებია მიუხედავად იმისა რომ ეს ძალიან ზღაპრულია ეს ისევ განაჩენია ჩემთვის იმიტომ რომ შენ წამსში სხვა შეიძლება ვერ გაიგო წამსის სხვა მუხლები მაგრამ ეს ძალიან გასაგები მუხლია რომ ველოდები კტრეთით აღდგომას და ველოდები განახლებულ ყოფიერებას მოველი აღდგომას აქვს ცხოვრებას და მერმისა რაღაცა ცხოვრება ყოფიერების ისეთი ამბავი რომელიც მერმისში იქნება რაღაც ახალი თქვენ ახსენეთ რომ ანუ კონტურები ანუ მართლმადიდებლობის ანუ ხსნის სოტერიოლოგიის ხო შესაძლებელი არის რომ მაინც რაღაცნაირად აღწეროთ დიახ ეხლა ეს ალბათ ძალიან რთული იქნება მაგრამ აი რაღაცა თუნდაც ზოგადი მონახაზი რო გავაკეთოთ ან თუნდაც ის რომ რა ხდის მართლმადიდებლობას ისეთ უნიკალურად რაც აი განასხვავებს მაგალითად ან თუნდაც აი დაუშვათ მისი ხო არის მრწამსი ხო თქვათ ანუ ეს რა თქმა ანუ მრწამსში გადმოცემული შინაარსი ეს საკმარისი არის ბლიცი რო არის ხოლმე ხო გასადასი უკვე მაქვს ერთი პასუხი ამ შემთხვევაში და ეს არის მე მგონი ის რომ სიცოცხლეს გახარებს ეს არის სიხარული რომ იქნება სიცოცხლე აღარ იქნება სიკვდილი მე მგონი ეგ არის რაც მართლმადიდებლობას უნდა გქონდეს ან ბიბლიურ ქრისტიანობას უნდა გქონდეს არის რომ სიკვდილი აღარ იქნება ნუ ეს ისე არ მინდა სიკვდილის შიშამდე და რაღაცებამდე დაიყვანოს ვინმე რაღაცა ფროიდიანულ რაღაცა მსჯელობებამდე მაგრამ რაღაცა დაახლოებით ესეთი მოკლედ რა სიცოცხლის ზეიმში მიწვევა რა ხო ესე იგი კომენტარებით წავიკითხოთ ხო ანუ პირველი საინტერესო იქნება მედიტაცია მართლმადიდებლობაში ანუ ლოცვის პრაქტიკა ალბათ იგულისხმება რომ ანუ მედიტაციას ესე ჩვენ რომ მე რომ მართავ ხოლმე ვამბობ რომ ეს არ არის აღმოსავლური ტერმინი ეს არის ლათინური ტერმინი კი რაც ჩვენთანაც გამოიყენება კათოლიციზმში და ფილოსოფიაში არის მართლმადიდებლობაში მე როგორც მოვიძე იმდენად არ არის გამოყენებული შეიძლება ხშირად მაგრამ მისი ეკვივალენტი აი თუნდაც სახარებას რო გითხულობ ესეც მედიტაცია არის ხო ანუ ეს ჩვეულებრივი რაღაცა ისეთ ანუ ეხა ხო მედიტაცია თქვათ მოდაში არის და მე ვამბობ რომ აი ხალხო წიგნს რო კითხულობ თქვათ კენა სახარებას კითხულობ მედიტაცია არის კი გეთანხმებით ანუ კიდე რა შეიძლება ესეთ მათ მედიტაცია უწოდოთ თქვათ მოსმენაც შეიძლება დაუშვათ ქადაგების ან რაღაც მე მგონი იქნებ ყველაზე დიდი და ყველაზე სასიკეთო მედიტაცია იყოს აი სწორედ იმის იმ გამოცდილებაში შესვლა რაც არის უკვე აი ღმერთებად რო ვარსებობთ ეგ უნდა ხდებოდეს იდეაში წირვას რო ვეძახი ჩვენ ევქარისტია აი ცენტრალური ლოცვა რაც არის ქრისტიანობაში აი მანდ რაც ხდება ყველაზე დიდი სასიკეთო მედიტაცია ეგ უნდა იყოს იდეაში თუმცა ახლა იქაც ისე დაბნელებულია ყველაფერი რომ არ გესმის რა არის ეს რანაირად ჩაცმული ხდელია რეებიაცვია რა ფარჩები არის რატო იქ შედის რატო შენ ჩუმად უნდა იყო რაღაცები მაგრამ იდეალში ეგ მედიტაცია არის ჩემთვის
მე მგონი ყველაზე სასიკეთო და ყველაზე საჭირო ამბავი. რომ უკვე ასე ვთქვათ აღმოაჩინო შენი თავი ღმერთებს შორის ღმერთთან ერთად. ღმერთის თანდასწრებით ღმერთებს შორის შენი თავი ღმერთად. და მე იცხოვრო ასე, ხო? ხო, მე გამოხვიდი აქედან. მადლობა, კაი, მე თვითონაც ესე ღმერთთან ეს ღმერთის თანდასწრება, ღმერთებთან ერთად ყოფნა, ღმერთად ყოფნა ეს, ხო? ხო, ხათი აქვს წერს, ანუ ბევრი ასეთი სასულიერო პირი სჭირდება დღეს ეკლესიას. განათლებული ადამიანების სერიოზული დეფიციტია, მარგინალური კლანური მმართველობა სუფევს დღეს საპატრიარქოში, რაც სულიერებასთან კავშირში არ უნდა იყოს ჩემი აზრით. თავისუფალია, პრინციპში არც არავინ კი, რა თქმა უნდა, მესმის, მაგრამ ისევ მეტი თავისუფლება ჯობია, რომ შორენა ამბობს, რომ მღვდელი უნდა ეყრდნობოდეს სახარებისეულ სწავლებას და მრევლსაც ამას უნდა მოუწოდებდეს. და სახარებისეული, აი საინტერესო არის, ხო? ესე იგი, ქრისტიანისთვის ალბათ ძველ აღთქმაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის, თუ ესე შეიძლება ვთქვათ, რომ ბიბლია ერთიანად ერთმთლიანობა არის, ერთული დასაკავშირებელია იქნებ, ხო? ბევრისთვის, არა მარტო ჩვენთვის, ხო? რაღაცა შეიძლება სხვადასხვა ღმერთებად კი და დაინახონ ადამიანებმა ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის დიდმა თავებმაც, ხო? ბევრი მწერალიც ძალიან საინტერესოდ ახდენდა ამ ყველაფრის. ხო, მაგრამ ხო, ისე რა ქვია, აქ აი ძველთან მიმართება ძალიან საინტერესო არის, მე ვქვია ისეთი ღმერთის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძველი არ გულისხმობს მოკვეთას, არამედ როგორც ახლის მშობელს და ამგაგებით მნიშვნელოვანს. ის თავისთავად მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ როგორც ახლის მშობელი, ამიტომ ასე ვთქვათ დარჩება. ამიტომ დარჩება. თავისთავად ის ძალიან ცუდი რამეა. ძველი აღთქმა თავისთავად რასაშინელებაცა ყველა შეუძლია წაიკითხოს ჩაქოლვის რაღაცა კი თუნდაც ისიც ფაქტია რომ იმას ალბათ ჯობდა რაც მანამდე ხო ეგეც სხვა ამბავია ხო იმიტომ რომ თვალის წილ ამცირებდა ძალადობას თურმე იცით გიორგი იმიტომ რომ თვალის წილ და კბილის წილ შეიძლება მთელი ოჯახი ამოწყვიტა და შენ გეუბნები რომ თვალის წილ მხოლოდ თვალის დაზიანების ვალდებულება თუ უფლება გაქვს. დიახ, მე რო წავიკითხე ყურანი და მისი კომენტარები და მუჰამედის ბიოგრაფია ეს იყო ძალიან დიდი პროგრესი იმასთან შედარებით, რაც ხდებოდა მანამდე არაბეთში. ხო. ძალიან, ანუ ქალის უფლებების თვალსაზრისით, ანუ კიდე ცოტა უკეთესი იყო, ხო. ანუ ესე იგი, ქალის მოწმობა მაგალითად არაფერს არ ნიშნავდა, მე გაათანაბრესო 5 ქალის მოწმობა არ ნიშნავს 3 კაცის მოწმობა, მემკვიდრეობა არ ქონდა, ბევრი რაღაცა, და ალბათ ესეც პროგრესული ეს შეგვიძლია ესე დავინახოთ. და გარდა ამისა, ესე იგი, ძველი აღთქმა ქმნის რაღაც ალბათ საერთო კონტექსტს, რაც რომ მე დავაფასო ალბათ, ანუ იცი რა კრიტიკაც ბევრია, ბევრი იმასაც ამბობს, რომ აი ამ ყველაფერმა გააფუჭა კაცობრიობა, ადამიანები პირიქით და ზოგადად რელიგიამ ღმერთის, ერთი ღმერთის იდეამ, ამაზეც ძალიან საინტერესო აზრებია, რომ ეს მონოთეისტური ამბები პირიქით, პოლითეიზმი უფრო ხელს უწყობდა კაცობრიობის, ესე ვთქვათ, რაღაც რა ვიცი, სასიკეთოდ განვითარებას. ამიტომ აქ, მაგრამ ეს სადავო თემებია, არავინ არ იცის ეს სინამდვილეში შესაძლებელი იყო თუ არა კაცობრიობის უკეთესი ვერსიით განვითარება. სხვათა შორის, აი იუდაიზმი მონოთეისტ რელიგიად მოიაზრება, მაგრამ პირველ მცნებაში რო არის, არა იყვნენ ღმერთები ჩემსა გარეშეო და ეს მაინც პოლითეიზმი იგულისხმება, ანუ ძველ აღთქმაში რომ ბევრი ხო არის თქვა ეგვიპტური ღმერთები და თქვა მაინც იგულისხმება რომ ბევრი ღმერთი კი არის, მაგრამ ნამდვილი ან რაღაც შეშმარიტი რაღაც უფრო ეგეთი ის არის. შეიძლება დეტალებში შესვლა. ამბობს რომ ისი ხატური ლოცვა ხომ არ არის ერთგვარი ქრისტიანული მედიტაცია. ხადაშორის გრეგორ პალამა, სუნთქვასთან ერთად იესო ქრისტე. ხო, მაგრამ რა ვიცი, მე ამბები არ მაინტერესებს, არ მომწონს მართალი გითხრა. ხო, ეს კიდე creation ex nihilo. როგორ აიხსნება, რანაირად შექმნა ღმერთმა სხვა არსებობდა პოტენციურად რაღაც ისეთი რაც ღმერთი არ არის, საინტერესო არის, რომ მოკას შეკითხვა.
ესეც ალბათ განასხვავებს. კი, ძალიან ის ავტორს თუ მოიძიებს მაგ შეკითხვის დამსმელი ამ იოანეს ზიზიულასის წიგნებს, აი იმაზე სხვა სწორედ მოახერხეთ და ითარგმნა ქართულად მისი მეორე ფუნდამენტური ნაშრომი თანაზიარება და სხვადყოფნა. დიახ. და ის თავისუფალ გავრცელებაშია ინტერნეტში და იქ ზუსტად ამაზე კარპასხვებს მიიღებს და ხოლმე პირველ წიგნს თუ მოიძიებს, იქ აი არაფლისაგან, თუმცა მეორე ნაწილშიც ამაზე არ მნიშვნელოვანი ამბები. ხوار დავასრულოთ გიორგი. რავი, შეგვიძლია ნახოთ კიდე თუ არის კომენტარი. მე კი შეგვირდი რომ უსტასრულობამდე შემილია თქმა და კი ბატონო. ხუდელი სანდო არ არის, ხო ხედავთ ეს? აი ერთი კომენტარიც და რამდენი ხანი ვართ, ესე იგი ხო, ანუ 2 საათამდე ვართ რადიში. მე მგონი მეტი აღარ არის თუ ხო, ანუ ეს უბრალოდ კომენტარი არის, უბრალოდ წავიკითხა, არაბეთში ჰიჯაბი ჩამოშანჯილეთად იქცა, ასე ხედავდნენ, რომ მუსლიმი ქალი იყო და არ ქონდა მათი დაპყრობის უფლება. ხო, ეს უბრალოდ კომენტარი არის. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან საინტერესო იყო. მადლობა თქვენო გვიყურეთ და დროებით შეხვედრამდე. დიდი მადლობა გიორგიც, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო თქვენი საუბარი და ყველა თქვენი გადაცემა. ყველა არა, მაგრამ რამდენიმე რაც ვნახე ძალიან საინტერესო იყო და მადლობა რასაც აკეთებთ. გაიხარეთ, წარმატებები თქვენ. ბოდიში ხوار შემომცირე და არა